საღამშვიდობის დღეს 30 დეკემბერია პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია Georgian Times-ი თქვენ უყურებთ გადაცემას დროული კითხვები მე ჟურნალისტი ეკა სახნიაშვილი ვარ. როგორი იყო პოლიტიკური თვალსაზრისით 2021 და რა ცვლილებებს მოიტანს 2022. გასული წლის მთავარი პოლიტიკური მოვლენები, არჩევნები, მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლა და პატიმრობა, ეროვნული თანხმობის იდეა, შეხვედრები პრეზიდენტთან. Ვის როგორ ესმის შერიგება რა პოლიტიკური საფასურის გადახდაა საჭირო პოლარიზაციის დასასრულებლად და რამდენად მზადაა საზოგადოება ამისათვის. არის თუ არა ქართული ოცნებისათვის გამოსავალი და პრობლემის მოგვარების გზა მესამე პრეზიდენტის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა. Politikuri procesis molodinebi da perspektivebi. Kveqnis sagareo politikuri orientirebi, ra gamoçovebis tsinashea sakartvelo momaval 2022 tsels. Dges 30 dekemberia da vajamebt gasuli tsilis politikur sazogadoobriv tskhovrebas. Sul 1 dge da gvashorebs 2022 tslamde da drou kitkhobs upasukheben chveni gadatsemis stumrebi. Ani Mirotadze, Badri Shubladze, Soso Shatberashvili, Grigol Gagnidze. Didi madloba mat studiash mobzanebisatvis. Miuchedavad imisa, batonebo da kalbatono Ani, rom aris tsina saakhatslo ganqoba da martlats erti dge gvashorebs 2022 tsels, realurat zalyan damukhtuli politikuri protsesia maits sakartveloshi. Მოხდა ასეთი ფაქტი, რომ გორის ჰოსპიტალში მყოფი საქართველოს მესამე პრეზიდენტი სასჯელ აღსრულებამ უკვე როგორც გავრცელა ინფორმაცია, გადაყვანილი არის უკვე რუსთავის დაწესებულებაში, მე-12 დაწესებულებაში. Პოლიტიკური პროცესის ჩიხი უწოდა ამას ამ პროცესს ძალიან ბევრმა ოპოზიციონერმა, მათ შორის მესამე რიგის პარტიებმა, ასე ვთქვათ, მესამე ფრონტის პარტიებმა თქვეს, რომ ეს არის იმ დაწყებული შეთანხმების პროცესის ძალიან დამძიმება და მოუწოდეს საქართველოს პრეზიდენტს, აი მაგალითად სტრატეგია აღმაშენებელმა, მაგალითისთვის რომ მოვიყვანო, გავრცელა ინფორმაცია, რომ უნდა დაიწყოს უსწრაფესად ეს პროცესი. ნაციონალური მოძრაობა საუბრობს მიხელ სააკაშვილის ძალიან დამძიმებულ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ეტლითო, ბატონო ნიკა გვარამია თქვა, ეტლით ჩამოიყვანა ბადრაგმა და აიყვანა. მოდი, ანი, მიუხედავად იმისა, რომ ბატონი ბადრი შუბლაძე ძალიან მკაფიოდ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, მხარდამჭერია და წევრია, მინდა თქვენგან დავიწყო თქვენგან, როგორი არის თქვენი, როგორც ჟურნალისტის და როგორც პოლიტიკაში გამოცდილი ადამიანის შეხედულება იმ პროცესებზე, რაც დღეს და საერთოდ ბოლო დროს ვითარდებოდა საქართველოში. გამარჯობა, კიდე ერთხელ მიესალმები თქვენ სტუმრებს, სტუდიაში მაყურებელს ბუნებრივია. ხოი როდესაც ეს ინფორმაცია გავიგე, პირველი კითხვა, რომელსაც პასუხს ვერ ვცემ, აი ვინ ურჩია? ხო, ვიღაცა მრჩევა ხო მისცა ამ გადაწყვეტილების მიღებ ადამიანებს? სხვა პოლიტიკურად რამდენად მძიმე ამოდით, ამას კიდე მერე გავშილი ცალკე, მაგრამ აი 29 დეკემბერს რომ გადაკყავს ადამიანი საქართველოს მესამე პრეზიდენტი, მოგწონს თუ არ მოგწონს, ეთანხმები თუ არ ეთანხმები, არის თუ არა დამნაშავე და ძალიან ბევრი კითხვაა მის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მინიმუმ კითხვებზე პასუხი ხომ უნდა იყოს შენი ხელისუფლება, რომ ხარ ადეკვატური და არგუმენტებით გამყარებული. კი ბატონო, გავიგე, რომ გინდა ასიამოვნო იმ დიდკაცს, გავიგე, მაგრამ იმ სიამოვნების იქით ხომ არის ადამიანური ვალდებულებების გარდა ის კითხვები და სახელმწიფოებრივი აზროვნება, რომლის წინაშეც ჩვენ ყველანი ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ ვალდებულები. ანი, დიდ ადამიანში ვის გულისხმობ? ბიძინა ივანიშვილს, ეს ხომ დიდი ადამიანია ქართული ოცნებისთვის. მას რომ ასიამოვნებ, მე დაწინაურდები. ან თუ დაწინაურებული ხარ უფრო დიდ ხანს დარჩები თანამდებობაზე, მე კიდე სხვა სიკეთეებს მიიღებ, ქონებას დააგროვებ, მაგალითად რაც ხვისთვის არ შეიძლება შენ მოგცემენ და აი ეს არის მონობის ფასი. ქართული ოცნების წევრების მონობის ფასი. გავიგე. გავიგე. მე უბრალოდ არ ვეთანხმები, მაგრამ მესმის ამდენი ხანია და გავიგე რომ ასე იქცევი, მაგრამ ახალი წელი რომ მოდის, ძალიან ბევრი კითხვა რომ არის. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ხმაურიანი თემა რომ არის ეს და ლამის მთელი საქართველო რომ ვეძახდით, გადაიყვანე. იმის მიუხედავად ვარ თუ არა მე მიხეილ სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და სამყარო მიცის რომ არ ვარ, მაგრამ
დღეს ვდგავარ იმ ადამიანების გვერდით და იმ ადამიანების აზრზე, რომელსაც უფრო მეტი კითხვა აქვს. ამ ხალხს პატრონი თუ ყავს, ამ გადაწყვეტილებებს რომ მიიღებენ თქო, ხელისუფლების წარმომადგენლებზე ვიძახი და მგონია რომ პატრონი აღარ ყავთ უკვე, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს ადამიანები, რომელსაც მეტნაკლებად გააზრებული აქვს თავიანთი ვალდებულებები, ასეთ გადაწყვეტილებებს მით უმეტეს სახელმწიფო მოხელები ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს არიღებს. თუმცა აი ანი მაგ და მეორეს ვიტყვი და მეორეს ვიტყვი. აქ მინდა ეს. არა, ერთი წუთი მე და შენ ძალიან კარგად ვიცით ჩვენი ჟურნალისტური გამოცდილება და რომ რა როგორი პატიმარიც არ უნდა იყოს, პატიმარსაც აქვს უფლება იცოდეს საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა და გააცნო გადაწყვეტილებები, რომელსაც შენ იღებ. და მე ვერ გავიგე ეს არ ვცელდება მიხეილ სააკაშვილზე? სხვა თუ სხვა როგორ არის ეს ამბავი? თუ ყველა ადამიანი ამ ქვეყანაში თანასწორია, არ უნდა ისარგებლოს თქვა ვინმე ზედმეტი პრივილეგიებით, მაშინ არც უნდა დაიჩაგროს არავინ. სხვა შემთხვევაში ბუნებრივი არის კითხვები, რომელ კითხვებზეც ამათ მოუწევთ პასუხების გაცემა. ესე ხო არ მთავრდება? არ მთავრდება ბუნებრივი. თუმცა ხელისუფლებას აქვს თავისი არგუმენტები, აი მაგალითად ხელისუფლების ერთ-ერთი მაღალჩინოსანი ამბობდა, რომ სხვა პატიმრებ მამ წინა სახაცოდ რომ არ იგზნონ თავი დაჩაგრულა და თანაბარ პირობებში იყვნენ, ნუ ვინც ასე გადასულები არიან სამ მულტიფუნქციურ კლინიკაში ან სხვაგან და ისე ამ გენიალური განცხადების ავტორი არ ვიცი ვინ არის, მაგრამ იმეც ვიტყვი, რომ მსგავსი ტიპის განცხადებს კიდე მეც არ გააკეთებენ, იმიტომ რომ კურიოზებში მოხვდებიან ბევრგან. იმიტომ ეს არის მართლა კურიოზული, ამაზე რა უნდა გითხრათ, აი რა უნდა გიპოვოთ. ყველაზე დიდი კურიოზი, ქალბატონო. დიახ. არის ის, რომ ფორმა ნომერ 100 ხელს აწერს არამ კურნალი ექიმი, რომელიც როგორ მოხსნეს საერთო და როგორ გამოიყვანეს და რაც ჩაიდინეს, სოფლიომ დაინახა ეს, მარტო ქართველებს არ დაუნახა, თემა სოფლიომ დაინახა და დღეს სპეციალურად არ ვიცი გვარი რო არ შემეშალოს, ამიტომ არ დავასახელებ, ვიღაც ექიმი რომელიც შვებულებაში იყო და საერთო არ ყოფილა სააკაშვილთან ერთხელაც კი ნამყოფი, იმან მოაწერა ხელი. სახალხო დამცველმა თქვა რომ არსებობს კითხვები კონსილიუმთან. როგორ შეიძლება რომ არამ კურნალმა ექიმმა მოაწეროს ხელი ფორმა 100 გაწერაზე? ეს მე ახლა ჩემი ჯანმრთელობიდან გამომდინარე ხშირად ქონია ექიმებთან საქმე, მაგრამ მე არ მახსოვს რომ ვიღაცა სულ უცხო ექიმი მოსულიყო და იმას ეს წარმოუდგენელია. ეს ბატონო ბატონო ეს უკვე არ ვიცი პოლიტიკურ ნაწილებს ამას სახელიც კი არ ქვია. მინდა მე კითხვით გადავიდე ბატონ სოსო. საუბრობთ თემაზე, რომელთაც დავიწყეთ, ეს არის ცინცხალი თემა, ანუ რეალურად ეს არის დღევანდელი დღის პოლიტიკური წესრიგი. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ სააკაშვილს შეფარდებული აქვს საკმაოდ მოკრძალებული სასჯელი. თქვენი მოსაზრება ამ თემასთან დაკავშირებით? ირაკლი კობახიძე არ არის მართალი. მოკრძალებული კი არა აქვს. სააკაშვილს აქვს შეფარდებული სასაცილო სასჯელი, სასაცილო მუხლზე და სააკაშვილი იმყოფება სანატორიუმში და არა ციხეში. აი ეს არის ჩემი პასუხი ირაკლი ყობახიძის განცხადებაზე და თქვენ თქვით რომ პოლიტიკურ თემაზე გადავიდეთო და რატო გადავდივართ პატიმრების თემაზე? არა, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, აბა პოლიტიკარის და საქართველოს პრეზიდენტის და პოლიტიკური სპექტრის მთავარი თემაა. ბატონო იოსებ, მე არ უნდა აიხლაზე და არა პრეზიდენტის. ბატონო იოსებ, მომისმინეთ კრიმინალ სააკაშვილსა და თქვენ სააკაშვილს. არა, ძალიან დიდი სხვაობაა. ვინ არის კრიმინალი და თქვენ ამბობთ რომ სააკაშვილია კრიმინალი? რომ ქვეყანა ეს სასამართლო არ არის. სასამართლო სასამართლო არ არის? არ არის. არ არის სასამართლო არ არის. არ არსებობს. მაშინ ამ სასამართლო რატო დააპატიმრა ჩვენი თანამებრძოლი? ვინ? ვინ და ფილ ბენიძე, რომელსაც დააბრალეს $15,000 გათეთრება ბადრი? ვინ და ვინ და ამ სასამართლო? ხო, რომელმა სასამართლო? სასამართლო. მურუსიძე, ჩინჩალაძე სასამართლო. ხო, მერე დღეს არ ყავთ ისევ ის მოსამართლეები? ხო, ის სასამართლო. ეს ის სასამართლოა, ბატონო სოსო, რომელიც იმ დროს ცუდ საქმეს აკეთებდა და დღეს აკეთებენ კარგ საქმეს. შექმნა სასამართლო. ჯერ ეს ერთ სააკაშვილის სააკაშვილმა თქვა ვერ შექმნა სასამართლო. ეს უნარო იყო, როცა პრეზიდენტი იყო, უნარო იყო, ვერ შექმნა. ვინ ახლა კარგით ეკა უნარებზე, უნარებზე ნუ ვისაუბრებ ბატონო სოსო. ვერ აიცილა ომი. სააკაშვილმა რომ უნარი გამოამჟღავნა ასეთი დედამიწაზე მეორე არ არსებობს. ერთი არ გიყვირივართ, ერთი ადამიანი იყო ერთი ქვეყნის პრეზიდენტი და მეორე ქვეყნის ევროპაში ყველაზე დიდი ქვეყნის პირველი პირის მრჩეველი.
სოფლიოში ანალოგი არ არსებობს. მე რა უჩია, რა უჩია. რა უჩია და უჩია. კარგი, ახლა თქვენი გასარჩევი. იმ რჩევებს შემდეგ უკრაინამ დაკარგა პირინი. არ არის არც სააკაშვილი და არც ზელენსკი. თქვენ ვერ გაართთ, თქვენ ვერ ხართ იმ დონეზე. საერთოდ ეს ასია ჭადრაკის ენაზე რო ვილაპარაკო. დიდოსტატის პარტია რო გაარჩიო მინიმუმ როგორც ასეთი საერთაშორისო ოსტატი მაინც უნდა იყოს და თქვენ რაღაცა ოსტატობამდე პარტიული ოსტატობა ვერ გავიტყვეთ. თქვენი პარტიული ოსტატობა გამოირჩევა იმით რომ როგორმე რაღაცა სარგებელი ნახოთ. თქვენი პარტიული ოსტატობა არ არის. თქვენ ვერ გაარჩევთ ვერც სააკაშვილს და საერთოდ ვერავის ვერ გაარჩევთ. არა გაქვთ თქვენ მაგისი უკვე არ ბატონ მაგი ბაცნადო განათლება რომ გაარჩევთ. არ უნდა ბატონი ყოველდღე ბატონობა არ დებატში არ არის ესია ბატონობა ადრე თქვენ ვერ მეტამაშებით მე ბატონობა ადრე პოლიტიკაში და იმაში ბატონობა ადრე ბაცადოთ ბატონს ბატონობა ადრე მე რომ სარგებლის ნახვა მდომებოდა კი ბატონო ძალიან კარგად აწყობთ 2003 წლის 25 ოქტომბერს მიხელ სააკაშვილმა სახლში გამომიგზავნა 100,000 დოლარი ორი დამამთავრებ თუ გაინტერესებს ბატონო გისმენთ თუ არ გაინტერესებს გავჩერდები გამომიგზავნა 100,000 დოლარი ორი ქალბატონი ახლდა მანქანაში იდო ის ფული სახლში არ მოუტანიეთ და მითხრეს რომ აი სააკაშვილმა გამომიგზავნა 100,000 დოლარი და ითხოვს შენგან ერთ რამეს გამოხვიდე რევოლუციაზე რა ხარ ნათელაშვილი რევოლუციაზე არ გამოდის სოსოს გადაეცით ეს ფული, უთხარით რომ გამოვიდეს რევოლუციაზე, დააწვას ან დახიოს ლეიბორისტული პარტიის მანდატი და ეს 100,000 დოლარი არის ავანსი, შემდეგ ამას მოყვება დიდი ბიზნესი, დიდი ბონუსები და საპარლამენტო სიის ხუთეულში ჩაწერა. და ერთი წუთი მოგაყვეთ დიდი ბონუსი. გამომთავრდება ეს. იქახამდეჯო. ხო შემაწყვეტინებთ ვერ გაიგე. არა, მე ეს ფული გავატანე უკან და ხო საპარლამენტო ხუთეულში და ვიცესპიკერობა შემომთავაზა მომავალ მთავრობაში, მომავალ პარლამენტში. მე რომ სარგებელი მდომოდა ამ ფულს ავიღებდი და გადავიდოდი ნაციონალურ მოძრაობაში. ამის შემდეგ კიდევ არაერთი შეთავაზება იყო მიხელ სააკაშვილისგან ჩემს მიმართ, რომ გადავსულიყავი ნაციონალურ მოძრაობაში, რაც მე არ გამიკეთებია. ასევე არ გადავსულვარ ქართულ ოცნებაში, სადაც პარტყაპურტყით გადაპორტირდნენ თქვენი პარტიის წევრები. მინისტრის პოსტებიც მაგაში გეთანხმები. ხომ მეთანხმებით? აი მე ეს არაფერი არ გამიკეთებია. აი სხვათაშორის, აი ეს და მე ნახლავართ, მე ნახლავართ. აი მაგაში ჩაგეტრები, მაგ სიტყვაში. ჩემს მიერ დამთავრებინე ბატონო. აი ამაში უნდა დაგეთანხმოთ ხო? მაგ ნახლავართ, ჩემს მიერ დაარსებული, ჩემი და ჩემი მეგობრების მიერ დაარსებული პარტიის მემარცხენე ალიანსის გასაგებია. ერთ-ერთი ლიდერი, რომელსაც არც ფული აქვს, არც საბიუჯეტო დაფინანსება აქვს. არც ოფიციალური, არც არაოფიციალური, არც დამფინანსებელი NGO, არც დამფინანსებელი NGO არ აქვს და არც LGBT პარადს პრაიდს არ ვემხრობით და არანერ ფულთან და ქთამთან ჩვენ ხელი არ აგვაქვს გასული. ბატონსოსო. ისე რომ თქვენ მე რო სარგებელში მდებ თავს? არა, იყვლის ხმა ზოგადი პოლიტიკურ მე სარგებლის გულისთვის პოლიტიკაში. ბატონსოსო, თქვენ როდესაც აცხადებთ რომ სააკაშვილი სასჯელები, მოდით პოლიტიკის ირგული ვისაუბროთ თვითონ მდგენელის სასაცილო სასჯელი აქვსო. რის საფუძველზე აცხადებთ კონკრეტულად რა არ გაკმაყოფილებთ ამ სამართლებრივ კეისებში? რის გამოც ახლა სააკაშვილმა კბილებით მასაჟი გაიკეთა, სააკაშვილმა ლიპოსაქცია ჩაიტარა, რაშიც ბრალს დებენ, მე მჯერა რომ წმინდანია სააკაშვილი, აბა ის სხვა ქალს, ქალბატონის ანდრას გარდა სხვანაირად ვერც გაიფიქრებდა, ჯვარს ხო ეძებდა, მე ქრისტიანი ვარ, აბა შეხედე თუ სახარებაში რა წერია, არ არის აუცილებელი ქალს მიეკარო, საკმარისია გაიფიქრო და სააკაშვილი ამას ხო ვერ გაიფიქრებს? ხო, ხა რა მნიშვნელობა ყველა თავისი პირადობა გერძა? რეალი პოლიტიკური ქალის გახსნა. რა რაში დებენ? სააკაშვილი მასე ივანიშვილზეც ბევრი რამ იწერება და ა ეხლა ივანიშვილზე გადავედი. არ გვინდა პირად თემაზე. ვიდეო ლაპარაკობ. მე ლაპარაკობ თორე მეკია პაპა. აბა ეგა დამისვა სააკაშვილზე. შე თუ ივანიშვილზე ვლაპარაკობ? კაცო მე დაგისვით ბრალთან დაკავშირებით. რეალი პოლიტიკოსი ქალისკენ კვალიფიკდება, მე არ გავიგე. სააკაშვილი.
Ragashvilma Phuketshi daisvena da igriala ik imashi ya vis dasvenebaze laparagobt aba Athenis olimpiadaze bzandeboda o avienebi amboben Athenis olimpiadaze bzandeb Athenis ara gimdros isipo Athenis saber ara iqo geshleba ara Pekinamde Athenis olimpiadaze iqo chabzanebuli da tiv-tivze arsebul sastobroshi tskhovrobdao Tito Dre, Roasi, Dollar, ich debo dao. Ay, esen du angarishes. Bere, ich bin Brato, Meka, Mate, Bito, Ragaza. Ay, esegi, Bato, no so. Me, amitom geubnebit. Amitom geubnebit. Wen, Rogorz, Politikosi. Politikosi, ay, eset Ragazebze, tum namdilat, Politikosi, hat das Quit, Rom, Sakashulis, es Sajeli. Sota, me, es Armesmis, Rom. Turme Billy Trimas, Massage, Siketeps, Turme, Vigatza Kals, Ragatzneira, Armjeramet, Ravkna, Metbomtos, Kalebida, Kardashev, Head of Dai, Shembo, Head of Dai, Ravkna, Eichlatan, Romnak, Ekas, Surat, Argigulis, Gauchi, Preda, Armjeramet, Tavi sakutar tanamdebobri uplebamosilebas ariqenebs piradi tsqobe. Sagashvili brali unda daedo samkhedro danashaulshi. Sakart damamtavrebinet, nu vai. Datsadot baton patri, vnakhot qvelo. Samkhedro danashaulshi ro man mizanimartulat chaabara kodoris kheoba mters ise rom mas arerko zemo abkhazeti da arko zemo abkhazeti da chaabara samachablo aseve mters Im Duros, Rodesat, Zuyat Gamsahurdiam, Gaukma, Samkretosat, is autonomy Yolki, Saga Shulmagadgina, Mohaza, the Muerta Halgori, Sadats Arts Kundat, Pretensia, separatist from Akal, Argitanu, ასევე ბრალი უნდა დაედოს იმაში რომ სტრატეგიული სიმაღლეები გადასცა აზერბაიჯანის მხარეს როგორც რომელი თვითონ რომელიც განაცხადა მე რა ვიცი რომელი მე რომელი კარტოგრაფია გარეჯის რაც გადასცა მარეჯი არა ვარ კარტოგრაფი განაცხადა განაცხადა პრეტენზია განაცხადები არის არის საჯარო განაცხადები არის არის საჯარო განაცხადები ვიდეოები არის მაგრამ განაცხადა არქივებში არის ვიდეოები განაცხადა მე გადავეციო მეგობრებსო აზერბაიჯანელებს ჭირდებათო ვინ თქვა სათქვარ რა Manachet, es ist keine Fantasie, Zaubrum. Kargi, Baton Patri. Ich habe die Strategie Ulysses. Das Rulet, Baton Sos. Romeli. Romeli, die Strategie Ulysses. Kargi, Kargi. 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 Kargi, Misha, Piton, Qua, Mirada, Vecio, Bevergavi, Vecio, Patano, Patano, Brennebender,
Миша за михвебиан имас, ракуя. Карги, батон ба. Мишам, рац. Батон, гасагебиа твои позиция. Ама ехла. Доктор Додис Кбеназе ро адамиас гасамартло. И сасамартло, сасамартло, а. Ве геунеби. Картул лицис, хабаребазе. Политик. Хабаребазе уда гасамартло. Орраобт, батоно сосо. Мишам, рац. Карги, батон ба. Ჩვენი ქართველი პოლიტიკოსების ევროპარლამენტარები და ასე შემდეგ რომ სამართლიანი სასამართლოს პრინციპით უნდა მოხდესო ამ ბრალის წარდგენა. Როგორ ფიქრობ, როგორია შენი დამოკიდებულება სააკაშვილი, ანუ უნდა ასე ვთქვათ, წარსდგეს სამართლიანი სასამართლოს წინაშე უპირობო დაისაჯოს თუ ბრალი დაუმძიმდეს, როგორც აი ბატონო სოსო ფიქრობს, რამოდენიმე ნაწილად არის საზოგადოებრივი აზრი გაყო. პირველ რიგში ძალიან მინდა გამოეხმაურო რომ კობახიძეს პირველად არ უთქვამს ეს ბოლო დღეები ახშირად იძახის და 9 წელიო იძახიან, ხო იძახიან ეს 9 წელი, 9 წელი, 9 წელი უნდა გაგაქროთ და გამთავროთ, რაღაცები უნდა ვქნათ. Და თუ, აბა რამდენი დრო სჭირდებოდათ იმისთვის რომ ამ ეს ბრალი რო წარედგინათ, ანუ მისი დანაშაულებები შეეკრიბათ, გამო არ ვიცი რაღაცები ექნათ, უფრო კაფეო ყოფილიყო ყველაფერი, არგუმენტირებული, ყველაფერი ექნათ და წარედგინათ ისე და მე ოღონ დაემტკიცებიათ. ეხლა მეკითხებით სამართლიანი სასამართლოს ამბავი, ზუსტად მაშინ, ვიდრე ნაციონალური მოძრაობა იყო, ზუსტად ისე ვაპროტესტებდი არა აი იმ სასამართლო სისტემას, რომელიც აი ანგრევდა სახელმწიფოს, როგორც ახლა ანგრევს ეს არასამართლიანი სასამართლო სახელმწიფოს. თუ მაშინ მოროსიძე ნაციონალური მოძრაობის დაკვეთებზე დადიოდა, ახლა დადის ქართული ოცნების დაკვეთებზე. სად იცვლება და რა იცვლება? არაფერი არ იცვლება. ამიტომ თუ იმას მეკითხები, ამ ქვეყანაში სასამართლოს წინაშე ყველა უნდა წარდგეს თუ არა? კი, რა თქმა უნდა, ყველა უნდა წარდგეს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ყველა ადამიანს უნდა კონდეს თანასწორობის და სამართლიანობის განცდა. სხვა შემთხვევაში ეს ვერ იქნება სახელმწიფოს გულშემატკივარი. მაგრამ ამ სასამართლოს პირობებში მარტო სააკაშვილის კი არა, არც ერთი ადამიანის სამართლიანი სასამართლოს უფლება არ არის დაცული. ეხა რა თქმა უნდა დილემა, რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ იმ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო ეჭმიტანილია პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებაში, სასამართლო ეჭმიტანილია პოლიტიკური ზეწოლებში და სასამართლო ეჭმიტანილია იმაზე ხელის მოწერაში, რაც უნდა ხელისუფალს. რა უნდა ვქნათ ამ შემთხვევაში? არ ვარ მიხეილ სააკაშვილის გულშემატკივარი, მაგრამ ვარ სამართლიანი სასამართლოს გულშემატკივარი და ყველა ადამიანის მიმართ სამართლიანი ბრალის გულშემატკივარი. რა უნდა გავაკეთოთ? არის მე ბევრი მაქვს ამაზე ნაფიქრი, ეს არასოდეს არ ვლაპარაკობ ხოლმე. ადამიანები, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, როცა ამბობენ ხოლმე რომ იცით უნდა ეპატიოს, ჯერდი არც მესმის, იქნება არ აქვს საპატიებელი. აი რაღაცა კონკრეტული, ან უფრო მეტი აქვს საპატიებელი. აი ახლა გამოვა, სულ გამოვა კობახიძე, მერე მდინარაძე მოყვება, მერე შალვა პაპუაშვილი, გაჩნია ვის როგორ მოუნდება თავის წარმოჩენა, იმის მიხედვით რა როგორი მოცემულობები იქნება და სულ მუდმივად ამაზე ილაპარაკებდა. ეს სახელმწიფო. მე არ მინდა ვიღაც ესეთი აი პოლიტიკური ტაკიმასხრების საბურთალო იყოს ჩემი ქვეყანა. არც მაშინ მინდოდა და არც ახლა მინდა. არც ეს პრეზიდენტი, არც მოქმედი, არც ყოფილი და არც მომავალი ვინც იქნება. მე მინდა ქვეყანა, სადაც ხელისუფალს გააზრებული ექნება, რატომ არის ხელისუფალი და რა ვალდებულებები აქვს ქვეყნის წინაშე, ისევე როგორც მე უნდა მქონდეს როგორც ამ ქვეყნის რიგით მოქალაქეს, ან თქვა პოლიტიკოს, ან რა პოზიციაზეც ვიქნებით, რომ ვიქნები, რომ ჩემი როლი და ჩემი ვალდებულება რა არის ამ სახელმწიფოს წინაშე. ასეთ შემთხვევაში შევძლებთ ჩვენ ნორმალური სახელმწიფოს შენებას და აღარ ვილაპარაკებთ იმაზე ფორმაზე, ვიღაცა ეკიმ კურნალი ეკიმის მაგივრად მოაწერავი მე
ხელი, ბადრაგი რო არ უნდა დაადგეს, არ უნდა ათრიოს ადამიანის სტატუსის მიუხედავად, ერთი წამი რა. უნდა ვიცოდე, უნდა ინფორმაცია ეს. უნდა ვიცოდე, არ ვიცი. ამაზე ამელი ამბავი, ამაზეა. არ ვიცი, არა, არ ქალბატონს გოგორიშვილი, რომელიც იყო ჟურნალისტი. არ ვიცი, უნდა ვიცოდე, გრიგო, რომ არ იყოს კითხვები, კითხვები არ უნდა. დაახე დოკუმენტი. ამაზე ამელი. არა, თორე, არ ამიტომ ჩვენ რა როგორი პოლიტიკური გემოვნებაც არ უნდა გქონდეს, მე სულ ამას ვამბობ, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში მაინც ვართ საერთო პლატფორმაზე, იმიტომ რომ უნდა შევთანხმდეთ, აი ეკამათ ახსენა შეთანხმება, შეთანხმება ვიძახენ და რაზე თანხმდებიან, ოღონ ჯერ ვერ გავდგე. მაგრამ ამას მიუბრუნდები. მე ჩვენ უნდა შევთანხმდეთ. ნახე, ერთი წამი რა, ჩვენ და შევთანხმდეთ, ჩვენ და შევთანხმდეთ. თქვენ რატო? ჩვენ და შევთანხმდეთ ფუნდამენტურ საკითხებზე, რომელიც არის თქვენ მიარესოთ სახელმწიფო სიმყარის გარანტია, რაც არის. სხვა შემთხვევაში მუდმივად გვექნება ესეთი პოლიტიკური ტურბულენტები. ესაუბრება და გასცემს ახლა პასუხს. აი, ახლა რაზეც კამათობდნენ ბატონ ბადრი და ბატონ სუსო. არა, როგორ ჩანს, არ უნდა შემეწყვეტენებინა, უნდა და თქვენთან გადმოსულიყავთ. მე პირიქით, მისი უფლება დავცავ, მაგრამ ხო ხედავთ, პირუკვი ვიღებ. დამცე საზოგადოებას და ჩვენს მაყურებლებს სრულად საქართველოს სრულად დამდეგშობა ახაცეს. მრავალს დაესწარით, მშვიდობას და წარმატებას გისურვებთ ყველას. ეხლა რაც შეეხება თემას, ეხლა რაზეც კამათობდნენ, აი თქვა, არ თქვა მიშამ, ანუ დავით გარეჯის თემაზე, Facebook-ზე არის გვერდი არქივი, ვიდეოებია. იქ არ არის დამონტაჟი, ვიდეოებია, ზუსტად დაინტერესდით, შედით და ნახავთ, გაეცანით მაგ ვიდეოებს. ანუ ექსპრეზიდენტის განცხადებას ეხლა მე რა ეხლა მე გეუბნებ მე ფაქტობრივ გარემოებაზე ვიდეოზე ვეყნობი და არა იმაზე რაც თქვენ ეხლა ბრძანეთ რომ იქ ვიღაცამ ხელი მოაწერა ასე ის იმიტომ ვიღაც ინფორმაცია გამოიტანა რომელიც დოკუმენტი არ არის და არა და გამოიტანა ვინ ალბათ ის მოუფლება დაცულება გამოიტანეს ალბათ ბატონ ბადრი დავაცადოთ მხოლოდ სასამართლო ეხლა რა შეიძლება ეხლა რა ვიცი ეხლა ძალიან ბევრი საკითხი და თემა დაიცვა მაგრამ ეხლა შერიგების თემას მაგრამ ეხლა ნუ მისასალმებელი ეხლა რა თქმა უნდა ეხლა პრეზიდენტი რო პოლიტიკოსებს არასამთავრობო სექტორს ხვდება მაგრამ ასე მიიწვიოს ის ადამიანები ვინც დაზარალდა უშუალოდ სააკაშვილის პერიოდში ვინც ქონებები დაკარგა და დღემდე კიდე ანუ სასამართლოში და პროკურატურაში დაობს ამ საკითხებზე მიიწვიოს რობაქიძე და მისნაირი ადამიანები და ამა დაელაპარაკოს შერიგების საკითხზე, ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, იმიტომ რომ ეხლა იქ ისეთი ადამიანები მიდიან შეხვედრაზე, ვისა შესარიგებელი არაფერი არ აქვს და არც კონფლიქტში არ ყოფილან პრეზიდენტთან და ანუ ნაცმოძრაობასთან. გინდა არა თქვენზე არა კონკრეტულად ისეთი უმეტესობა ისეთი იყო რა, არა პარტიების და არასამთავრობო სექტორის ნაცმოძრაობის ვექტორზე ტრიალებდნენ და დღესაც იმ ვექტორზე ტრიალებენ. იმათ ეხლა საპრეტენზიო არაფერი არ აქვს, უბრალოდ იქ ანუ დაპირდეს სხვა არაფერი ისე რომ თქვა. რაც შეეხება ეხლა იმ საკითხებს ეხლა აი შერიგების თემაში აუცილებელია მე ფიქრობ ის რომ აი ეს ხალხი მართლა ვინ დაზარალდა უშუალოდ ეს კატეგორია. ხო, აი ბატონ გრიგოლ ერთი კითხვა მოვიდა, მე ჩაგეჭრებით. არა ბატონ ბადრი არ გამოვა. ერთი წუთით მე მინდა რა კითხვის დასმა. გასაგებია რომ თქვენ დაგაგაცით. ბატონ ბადრი დიპლომატიური სულა იმისა რომ არისყალებდა. აი ეს პროცესი ეხლა გაცხრება. კი ბატონო, ეს განვიხილოთ, მაგრამ აი ეხლა კითხვა აქვს ჩვენს ერთ-ერთ მაყურებელს და ფიქრობ ძალიან ლოგიკური და ლეგიტიმური როგორც იურისპენგეკით. თქვენ საუბრობთ რო ბაკიძეზეო, ყველა მოქმედ პირზეო არისო დამდგარი დანაშაული, ზოგი პასუხისგებაში, ზოგი უკვე გამოშვებულია. კონკრეტულად რაში არისო, აქ რა დაირღვაო, ანუ რა არის შესაძლებელი და მეორე კიდე უკაცრავად. როგორც იურის ანუ ბატონ რობაქიძესთან დაკავშირებით, ყველა საქმეში ბრალდებული ადამიანი უკვე პასუხისგებაშია მიცემული. არა, მე ვიძახი რომ აი ვის დაზარალდა, ხო, ის კატეგორია მიიწვიოს. და კიდევ ასეო. აი ქონების ქონებები ჩამოაგდო. ხო, და უშუალოდ სააკაშვილის ადამიანის ბრალი როცა არ არისო, როგორც იურის გეკითხებითო, იმის დანაშაულს როგორ დაამტკიცებს. თუ შეიძლება მე დავამატებ რაღაცას. ეხლა ზოგადად გავეთქვი. და მიპასუხო. სიგი არ არა, სულ ორი წამი მჭირდება. არა, შეიძლება სააკაშვილთან დაკავშირებით, ესე იგი, როგორც ვიცით, საჯაროდ ეხლა საქმის მასალებს მე არ გავცნობი რა, იმიტომ რომ ადვოკატი არ ვარ საქმის, ესე იგი, მიჯილი აქვს დაუსწრებლად და მაზე თხოვენ ეხლა პასუხს და ესე იგი, გაფლანგვაზე, ბიუჯეტის გაფლანგვაზე თხოვენ პასუხს და ეხლა
ის რა აზრიც გამოითქვა რომ ანუ რაღაცა ძალიან მინიმუმი აქვს სასჯელიო რა დიახაც ეგრეა იმიტომ რომ 2014 წელს კანონი შეიცვალა შეკრებითობა შეიცვალა თუ არა სააკაშვილის კანონით რომ გასამართლებული იყო ეხლა 19 წელი 20 წელი მაინც ექნებოდა იმიტომ რომ იქ სახელმწიფო ბიუჯეტის გაფლანგვაზია იქ რაზეც ედავებიან ეხლა ეხლა რა შეიძლება ეხლა თქვენ რა ზანეთ მაგ გადაცდომებზე კი ის პოლიციელებს ზიან მაგრამ ეს საერთოდ რეჟიმის სისტემური არა მე არა სისტემური რა იყო უბრალოდ ხო არა მე მაგაზე ეხლა რა თქმა უნდა რობაკი საკიზე და აი უბრალოდ რა მაინც გარაფეშუაში არ არის აკ მაგ მორალურად ხოვე აკ აი მაგალითად სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში ეხლაც თქვათ ივანიშვილის ხელის ან ედუარდ ჩევარნაძის ხელისუფლების პირობებში რომელიღაც მაკონტროლებელმა ორგანომ და უზიანა ვიღაცას ბიზნესი. დგება თუ არა ქვეყნის პირველი პირების პასუხისგებლობის საკითხი. ახლა თუ უშუალოდ მოწოდება არ არის, რომ მოდით ახლა მაგალითად აფრასიძეებზე ისა ანუ ესე იგი დიდით და გაანადგურეთ. რაღაც ესეთი ვიდეო მახსოვს. სააკაშვილის განცხადება იყო. სააკაშვილის განცხადება იყო. ამაზე სიტყვის არ ყოფილა. ეს პატრონი არ ყოფილა იმის ამაზე. ამაზე გიაბარამიძე ამბობს ყველა ეთერში, რომ ისინი იყვნენ კრიმინალები კონკრეტულიო სისხლის სამართლის დამნაშავეებიო და წინააღმდეგობაო გაუწიესო სამართალდამცავ ორგანო ეფსო. ასეთია ბატონი ბარამიძის პოზიცია. გასაგებია ეგ აფრაზიზების თემა ეგ ისე თემა იყო რომ მოკლედ ეხლა იქ ანუ ადამიანს საერთოდ ეს ოპერაცია როცა ტარდება მაქსიმალურად ადამიანის ხელი უნდა იყოს აცილებული რა ეხა ეს კრიტერიუმები არის და ამას საერთაშორისო სტანდარტების ადგენს აი მაგრამ როგორ გიგოთი ბრალი ადამიანს სამართლებრივად მორალური დგენელის გარდა მე და თქვენ კი შეიძლება ვიცოდეთ რომ ვიღაც დამნაშავია მაგრამ ხო უნდა დაუდასტურდეს უშუალოდ პერსონალური მონაწილეობა ხო და მე მაგას ვიახი როდესაც მაგალითად შინაგსაქმეთა სამინისტროს პრეროგატივა რომ ეს სპეციფიკაცია ჩაატაროს და იქ პრეზიდენტი გამოდის და უშუალოდ განცხადებას აკეთებს რომ მიდით და ასეხენით ისეხენით ეს შეიძლება შეფასდეს უფლებამოსილების გადამეტებად იმიტომ რომ რატო იცა თუ არსებობს ამ დამადასტურებელ მასალას კი ბატონო აგვისტოს ომის დროს აგვისტოს ომის დროს ეხლა თბილისის მერი ჩავადა იქ შტაბის გენერალური შტაბის და იქ სპეციალურად ოპერაციაში მონაწილეების გარდა კიდე იქ სპეცოპერაციაში თუ იქ ადგილებს იღებს მონაწილეობას ესეც უფლებამოსილების გადამეტებაა ქალაქს მერი ხარ შენ თუ თუ არის ადგილების წესი არ შეიძლება ახლა ესე იგი ფრინავს ვერხოს ტანკისტობა და ტანკის ფრინავობა ეს არ შეიძლება იმიტომა ესეთი გარემოებები დაპატარებას ღარიბაშვილი რატო ხელმძღვანელობდა ერთი დღის დანიშნულ პირველივე დღეს რაც გააკეთა ჯერესერდი ნიკა მელიამ წინასწარ უთხრა აგერვარ ბატონო და მომძანდით არ მჭირდება და 3000 კაცი მიიყვანეს ერთი ადამიანის ასაყვანი და ხან ვერტრენი და რითი არ ჩავი არის პოლიტიკური შეფასება არის პირდაპირ მითითება რომ ეს გააკეთეს მითითება აბა ვის მითითება იყო ანიმირო დაწესებული ბატონ ბადრი იურიდიული დოკუმენტი სამედიცინო დოკუმენტი ეს ბატონო გრიგო ბატონო გრიგო წერა უნდა ახსენეთ უნდა რობაკიძის შობრე თქვენ თვითონ აგინახიათ იმაზე მითითება როგორ დაგიჯეროთ არა სახალხო დამცველმა გააკეთა განცხადება და ეხლა თქვენ ინსტიტუციებს აყენებთ ჩქვეშ არა სახალხო დამცველმა გააკეთეთ უბრალოდ მეცეგრე წავიდით საქმეთ მაგაშია ბატონო გრიგო რომ გააკეთა ეგ არა სააკაშვილის და მონიტორინგი და ამაცა ჯართლობაზე და პრობლემებზე კაცო იმიტომ გამოითქვა უკვე აზრი რომ იცით რა არის რომ აი სხვა პატიმრებთან და შედარებით რატო ექცევიან უფრო კარგად ეს აზრი გამოითქვა რატო ექცევიან არა ბაგის საზოგადოების წარმომადგენლებმა ეხლა აქ არ გავაკეთე ფაქტებს მაგრამ ის არის ეხლა რა შეეხება უცხოეთში წასულას ბარემეს უსმენეთ რა შეეხება უცხოეთში საკუთრად ადვოკატია და რატო არ უნდა უსმენ არა კარგი არა მაინტერესებს ბარემეს მოუსმენ უნდა გადაგვიდოს უსმენმეთ ხელმძღვანელობაში გაგზავნა სამ მაშინ გაგზავნოთ რა გერმანიაში ანუ უცხოეთში ბატონ კრიბო უნდა დაასრულოს
შემთხვევით ეს ხელისუფლება როგორ აღადგენს რა შვება რა საპი როგორ აკეთე რა საკეთე ეს ნახეთ ხო ანა ნახე რას გეუბნები რატო სჭირდება 9 წელი ამ ტიპის საქმეების გამოძიებას თუ ეს სამართლიანი ქვეყანა თუ ეს პროკურატურა ნორმალურია ხო 2015-14 წლებში შეიქმნა ეს დეპარტამენტი პროკურატურაში რომელიც იძიებს ანუ მაგ საქმეებს ჩამორთულ ქონებებს იქ ბანკანები ავტობუსები ისები დაუგულებია კი ბატონო გამოგყვებით მაგაში და 2022 წელი იწყება ეხა 2022 წელი გასაგებია და ეხა ის წელი რა საქმეა ახლა მე გეკითხეთ ერთ რაღაცე იქ თუ რეალური პიცებულებები არ არის ეს ისინი არ განიხილავენ ის საქმეს ანუ ყველა საქმეში უნდა იყოს ბერწაუქმებია დარწაუქმებია აბა ნანაირად არ არის არ არის იქ არ განიხილავენ შემთხვევით ბატონო შემთხვევით ჩატყობებს შემთხვევით შემთხვევით 16000 შემთხვევით ლობირებებს ხომ არა აქვს ადგილი ლობირებებს შეხოთ როგორ არა როგორ არა აქტუალია პროცესები და კარგით ეხა ლობირება რა ბატონო გრიგოლი ცით რამდენი რამეა ეგ ახლა არა ნუ გასაგები ხა თქვენაც ისახით მაგრამ ეხლა ეგ არის ამიტომ არა თქვენ შეეხეთ თორე მე ხა ეს თემა არც გამახსოვდებოდა მაგრამ ანუ თუ მან მის ბოდიში შეხდი თუ ნაციონალური მოძრაობის რო წარტოს და ბევრს წარტოს მე ვადასტურებ იყო ძალიან ძვირი რა თქმა უნდა როგორ ჟურნალისტი მე თვითონ ძალიან ძვირი ბევრი ძალიან ძინა кейსი ხო? მაში რატო ვერ გამოიწევენ არსებობს დაზარალებული არსებობს პასუხი ანუ მე მის თქმა მინდა რომ აი ხო შეხოვეთ სამ მეკვიდრეობა მე მის თქმა ქართული პასუხი თვითონ იმათმა საიდან მიიღეს ის ხუთლარიანი ვაუჩერებით რო იყიდეს ტელეკონებები და თქვენ იმას ეძახით ქონების წარტმევას 30 ლარიანი ვაუჩერები რო დაურიგეს ხალხს და მე იმაში რა ქვია 2012 წელს აგაჟიდა ისაბ რა ხო ის დიახ მაგაზე გეუბნები რამდენი ქონება წაიღეს ჯე მარტო ფიდონ ინჯიამ რამდენი ქონება მოიპარა ჯერ რამდენი მთელი კავშირი დაბულობის ისინი რაც ხაზები გადის აი ინტერნეტი გიულიალასანია რა დაიგო რომელი აბა მითხარი რომელია გიულიალასანიას გიულიალასანია პროფესორმა გიულიალასანია ერთლა რა მიითვისა
სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის მთელი საერთო სადმიუთვისას სად სამეურნეო იმაში მარშე პლანეტა მარშე თუმცა პრემია ეს ნაპროფესორი ამხელის ერთლანად ჟურნალისტური გამძლება შეფელიქონებაზე ჟურნალისტურმა ოპტიკა ერთლანად მუშაობდეს ამასთან კიცებულებებს უნდა დადეს არ გვირივა დეუბნება ფაქტურად იმხელა იმდენი თქვას და შემდეგ თქვა იმდენი ფაქტურად იმდენი დარღვევი და დანშეული ქვეზები დაგროვდა ამას 9 წელიც არ ყობრის ხედავ. კიდევ ერთი 9 უნდა დავაბადო შეანო გრიგორიანი. ამათი დარღვევები და დაკვირვება ხალხი. არა, ამათ დაამტკიცეთ კაცო და ვიდაო. მე იმხელი შეიძლება ქვეყანა აშენა. 9 მილიარდი იყო. რა ქვეყანა და 25 მილიარდი. ვიდა ივანიში, მა ბათუმში სასწავლო კომპლექსი აშენა. საკაზიკო და საკაზიკო მიყინათ რომელი კომპლექსი აშენა. ვიდა ივანიშვილა. რომელი? სამმაგი ფასი გადაიღო. რომელი სოფხებას? რომელი გადააბადრა? ივანიშვილის ფული დაკეთებდა საკაზიკო. დაშლებუნებდა ფული კონტაზე და ფული. ბატონო გრიგოლ. ბატონო გრიგოლ. ვერ შეიძლება. ბატონო გრიგოლ. ვერ შეიძლება. საერთაშორისო კულტურული უნივერსიტეტი ვინ აშენა? ბატონო. რომელი კაზინო რო გახსენით და დაკეთეთ ის უნივერსიტეტი? სულიმანის ფული დაკეთეთ. ივანიშვილის ფული და რა ივანიშვილის ფული დაკეთეთ. საკონტაზე ფული და მილიარდები ბიჟა. მილენიუმის ფული და ის აშენებული. ბატონო საერთაშორისო არ გადაუხდია იმას. შეგანდები გაცხადები. ბატონო ისი არის გამოვიდა და იმას დავაშენებდა დამაყენებული ბატონო სოსოს თანხები ისტორია კარგი რა რა გვინდა ისტორია მე უნდა გაჩერდი როდის იყო ფურდი ფურდი როდის იყო რომ იმაში განათლება დაგეკეთდება დაგეკეთ ცალკე მოგცემ სიტყვას ბატონ სოსოს თანხები ეკლესიებია ეკლესიები ბატონ სოსო ბატონ გრიგოს ბატონ ეგრე ინგრევა გელათი გელათი და საკავშირმა ხო საკავშირმა ხოლოდ დესტრუქცია შეუტანა 11 მილიარდი კონდება გაიტოვა 11 და ისიმითა რო ცხოვრობთ ვისი ფული იყო მე ეს ვისი არა ეხლა არ მითხა ვის ივანიშვილის ფული იყო კარგი დაბადება ინვესტიციები მილიონობით მილიარდობით ინვესტიციები შემოდიოდა ეხლა ეს ნაწილი რომელი ერთი მეორე მანაც ბატონ ბადრი გეხვეწებ რა დავასრულე დისპუტი ბატონ სოსოს თანახმად შედი რომელი ინვესტორი ვინ შემოვა კანონი არა გავს სამართალი არა გავს რომელი საკაშულა თუნდაც ყოფილი პრეზიდენტი ასე დღეს შეიძლება ვინ შემოვა რომელი შემოვა ვინ შემოვა ეხა საკაშულმაც ბერი დაიწერა არ გვაქვს იმიტომ რომ ინვესტორები ქვეყანაში აღარ შემოდნენ არ შემოვლენ ვინ შემოვა ამ ქვეყანაში სადაც სამართალი არ არის სადაც პრეზიდენტს ასე ესწრებიან. კაი, ბატონ ბადრი, ბატონო ბადრი, ბატონო ბადრი. ბატონ ბადრი, აღარ გაძლევთ სიტყვას მე და თქვენ ხმა აღარ ამოიღოთ რა. ბატონ სოსო, ვახტანგ ძაბირაძე ექსპერტი პოლიტიკურ საკითხებში აცხადებს, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს იმის რესურსი, რომ სიახლე შესთავაზოს მოსახლეობას ეკონომიკურად დაიცვას, არც ადამიანური რესურსი გაჩნია და არც იდეოლოგია. კიდევ უარესია, რომ არც ოპოზიციას გააჩნია უნარი შეცვალოს ქართული ოცნება. როგორია თქვენი მოსაზრება? ამ წლის ბოლოსაც COVID პანდემიური წელი ქონდა, უნდა ითქვას სამართლიანობისთვის და ბოლო 9 წლის განმავლობაში უკვე 10 წელს იწყებს ქართული ოცნება. შეასრულა ქართულმა ოცნებამ საქართველოს მოსახლეობის სადმი მიცემული ძირითადი საარჩევნო დაპირებები. ჩემი პრეტენზია დღევანდელი ხელისუფლებისადმი ყოველთვის იყო ის, რომ წინა საარჩევნო დაპირებების უმრავლესობა შესრულებული არ არის, თუმდაც აი რაზეც ახლა აქ იყო კამათი, წართმეული ქონების დაბრუნებასთან დაკავშირებით. როგორც კი ეს ხელისუფლება მოვიდა 2012 წელს, მაშინ ჩემი მეგობარი დანიშნეს ეკონომიკის მინისტრად გიორგი კვირიკაშვილი და მე შევიტანე ამ სამინისტროში ესეთი მოთხოვნა. გთხოვთ, გადმოცეთ იმ ქონების ნუსხა, რომელიც 9 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეებმა ან მუქთად გადასცეს საჩუქრად სახელმწიფოს, ან ერთლარად სიმბოლურ ფასად გადასცეს სახელმწიფოს ეს ქონება. გადმომეცა ძალიან დიდი, ასე თქვათ, ბაინდერი აი ამ ქონებისა, რომლებიც იქნა აი ესე გაჩუქებული ნებაყოფლობით, აი ჩემ შობლიურ სახელმწიფოს ჩუქნით ჩემს მილიონად ღირებულ რესტორანს, ან 900 მილიონად ღირებულ სალონს. ვის? სახელმწიფოს, შობლიურ სახელმწიფოს გადასცეს საქართველოს მოქალაქეებმა 9 წლის განმავლობაში. შობლიურ სახელმწიფოს მეთქი გეუბნები? არ მე მაგას 2003 წლიდან მოიპოვა ეს ქონება.
Meravis Saidan Moiko, der Geobnevi. Orieta Samitz Lidan, Orieta Stormetz Lamde, Sakartulus Mukalakebis, Didnazils, Rame Gauch, der ist die Surwilio, Modi Me, Chem Sachem Zibos, und der Wachuko, Chemi Koneba. Miwardnen, Ramhamovit, Notarius Septan, der Zerdnen, Hai Chukni Amas, Chukni Amas, Chukni Amas. Moitrove, me Ökonomik, Samministros Gan, Sia, Gadmometza, der Wachorzele, Drem des Rund Monitorings. 8% sagt, da brune Bulli es konne. Haben Taure bin ich. Da tu win mestan, der Rame Prätensia, Max, Revandel, Helis, Flebestan, Esarisrom. Am konne bis 80% jeder, ara 80% da brune Bulli, Schwatashoris, Spezialur, Departamente, Cheikna, Prokuraturaschi, konne, Zartmeuli, konne bis da brune Bastan, da kaschirebit, Romeliza Armukmedebs, Trem die Armukmedebs da, Isel Chentan Modianes, konne bis Artmeuli, Adamene wieder, Jaschi, Meubnebias, Maschine, Aguet Maret. Ho, Rashir, mein Helfer, Geta. Ich kann nicht mehr Gobach, ich Premieri, ich Maschinar, ich Ara, Maschinar, mit kann nicht mehr Gobari, oder immer sagen. Ara, Maschinar, du brauchst. Du Asset immer sagen. Ich habe 80%. Kargi, Rato, Urmus, da 80% Jarga, Ketes. Rato, Marmis, Rato, Rato, Radgat, Baton Magrigol, Baton Sabot, Rodis Gavok, Rodis, Orieta Samuels, Orieta Stormetz, Mitchell, Nazis, Supleba, Sakutari Gamsdeli, Sakutari Amsdeli, Chamuak, Despostida, Sakutari Amsdeli, Evolution, Egari, Chamuak, Dai Patronen, Heli Supleba, Beredat Ago, Hasachemti, Ratz Ago, Ratz Ago, Ratz Ago, Ratz Ago, Ratz Ago, Ratz Ago, Orgier, Chevrolet, Oalet, Chida, Moa, Chardine, Oda, Ari, Tuara, Saka, Schwili, Sogurz, Adamenis, Uplevis, Darweva. Ich bin nicht so gut. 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 Ich bin nicht so gut.
გვარამიას ხელში და იმ ხალხის ხელში. მაგრამ ბატონოს ხალხი ეს არის პატივისა და ღირსების მოიწვიებს და გვარამიას დასაცავი გახადა და ბატონოსო ძალიან ბადრის გვარამიას გვარამიას დონეზე ვერ ასვადეს ვერ მიხვალ თქვენით ბატონო ქართულ ოცნებაში ვინც იყო მოაზროვნე ვინც იყო ცოტა ვინცაც ეგონა რომ მარტა პირველად ვინც წავიდეთ ბატონო კალბატონი მიროტაძეც იყო ბატონი დატოვეს როდესაც ნახეს რომ იქ არ მიდის ანი მიროტაძეც მინდა იმიტომაც დატოვეს იმიტომაც წაკოს ანი მიროტაძე არ მოდიოდა ოცნების წევრი არ მოდიოდა კოალიციის წევრი კოალიცია ქართული ოცნება ფორუმიდან ბატონო ეროვნული ფორუმიდან ოცნების წევრი ნორმალური ხალხი ახლა ნორმალური ჭკვიანი ვერ ამყავს ჩემი ბატონო მე ვისვიცა მე არავის არ ვისვა მე როგორ არიცა მე კანონს ბილებით იცავ იმიტომ რომ ის კარმუშკა არ დაკარგოთ იქედა რომ იკვებები, აი გაწუხებ. დღეს რამდენი ჩამერიცხება ბატონო ბატონო. ხო, ძალიან ბევრი. ყოველს არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე არ ხედავ. ეხლა 10-მეც გამლაცხა, მეტი ჩამერიცხება. აბა დავაი. არ გვანძავ. და გეუბნები საახალწლო, საახალწლო ღიდი. გოჭიმას, გოჭიმას არა და ინდაურ. მე არ არის. მოდი ხარდა აი. მიდი, მიდი. აი, ოდი ისო რა ქვია? სიმაღლე გადასცა აზერბაიჯანულ. რა გადასცა? დაიკითხეთ ის სანკად ის. თვითონ თქვა, თვითონ. რა თქვა? ეხლა იმას ეს იგივეა როგორც ახლა მე გვარამია მოსა გვარამია არ თქვა აი ახლა მოძებნი და ჩაგიქცა რა თქვა გვარამია ახლა არ გიგა მე არ მაინტერესებს და არა არა არ ჯერა და არ მაინტერესებს არ გაძლევთ მე როგორც სამყარო უფლებას რა საზოგადოებამ საზოგადოებამ სხვა ხსე მოიწვია როგორც შარდავდა მიხელ სააკაშვილი და უბრალოდ ვერ შარდავდა ამ სიტყვის ეს არის ძალიან პირადი თემა ადამიანის ადვოკატი ბძანდებით ბატონო ეგა არ ეკადრებათ რა ეს ადვოკატებს ის აუცხებს კეტლები აუცხებს არ შფოთვი ეს რო განაცხადა გვარამია არ შფოთვი არ შფოთვი არ გეკადრებათ ბატონო სოსო ნიშნავს იმასო ჩვენ ტირაჟირებას ვახდენთ ამისი და არ მინდა მე არანაირად არავისი ტირაჟება მე მიმყავს გადაცემა ნეიტრალური პოზიციით სვავ კითხვებს მაქვს ჩემი დღის წესრიგი ქალბატონო ანისა მინდა გადავიდე კითხვით აი ქალბატონო ანა გთხოვთ წაუკითხოთ ყველასო წერს მაყურებელი სასამართლომ უკანონო დამიყადაღა ქონება რომლის ღირება 30000 ლარიაო ეს იყო სააკაშვილის დროსო ბატონ სოსო უშუალოდ თქვენ და ყველა სტუმარს გეკითხებიან ას და გადამახტევინესო ჯარიმაცო დამაკისრეს დამიხურეს აი ბატონი ანზორი გვარს არ დავასახელებ შეგნებულად რომელიცო დღესო 10 სული ძროხის იმითი ვირჩენდითო თავსო ისეთი მაგრამო მიუხედავად ამისა რომ ხელისუფლების ცვლილების მერე ვიბრძვიო ამისთვისო იგივე პროკურორები იგივე მოსამართლეები და იგივე მაღალჩინოსნები არიანო და ბატონო სოსო როგორ მოიქცეთო ჩვენო უბრალო საზოგადოებაო გეკითხებათ. აბა რა უკნათ? ქამატონოანი, როგორ ავიდე ამერიკაში, არ წავიდე ამერიკაში, რა უკნათ? ადამიანები და მე ვიცი რომ პროკურატურაში ის ადამიანები არიან დაწინაურებულები, ვინც ქართული ოცნების გამო ადამიანებს დევნიდნენ, ასანქცირებდნენ, ხარდაჭერის გამო, რაღაცებს აკეთებდნენ. ქამატონო, აკეთებდა იჯდეს ჩვენ ხარეს ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს. რა ჩვენი სათქმელია? მე სწორედ ამას ლაპარაკობ, რომ ის აკეთებდა იჯდეს მეთქი ეგა. მე რა აქვს მნიშვნელობა აკვიჯდები? ყველა ერთად დაუჯდეთ რაღაცა ამოსავალზე ვიყავ სურვილი გამოვთქვი მე სურვილი გამოვთქვი კი მე იმის გმამდი ბატონო მე იმის გმამდა რომ დიახ ეკა მე თანხმები ამ ადამიანს და მე აბსოლუტურად მესმის და ასეთი ადამიანი სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არის ძალიან ბევრი ასობით შეიძლება ათასობით რომლებიც აი ესე დადიან კაბინეტიდან კაბინეტში პროკურორიდან პროკურორთან სასამართლოდან სასამართლოში ადვოკატთან ადვოკატზე იმდენი ფულიც აღარ აქვს რომ დამცველები აიყვანონ და ვერ აღწევ სააკაშვილი ეტყოდა იცი რა იმას 30 წელს ახალ და რა თქმა უნდა ამაზე ხო არ არის ლაპარაკი მაგრამ როდესაც ჩვენ ცოტა უფრო მასშტაბურ პრობლემებზე ვსაუბრობთ ხო ჩვენ ვსაუბრობთ სისტემურ პრობლემებზე რომელმაც შეჭამა ჩვენი ქვეყანა მაშინდელზე და ახლანდელზე ლაპარაკობდა ხო ამ ხელისუფლების პირობებში ნუ ბე ამის ეხა მე რას ლაპარაკობდა მაგრამ ფაქტი არის რომ ეს პრაქტიკა მაშინდელი მახიჯი პრაქტიკა ამ ადამიანებმა კარგად
გადმოიბარეს და კარგი სამართალ მემკვიდრეები გახდეს. ამიტომაც არის რომ ჩვენ ქვეყანაში წინ ვერ წავედით. აი თქვენ თქვით ახლა ბატონოსოს რომ აქეთ უნდა იჯეთო. ნეტა ყველა ერთად დავსხდეთ. იმაზე კი არ ვილაპარაკოთ ახლა ის 9 წელი აღარ მინდა ეს 9 წელი. ხვალ რო ბევრი გამოწვევა გვაქვს. აი 2020 წელი რო უმძიმესი რეალობით იწება. იქნებ რაღაცა მოვიფიქროთ ერთად. იქნებ რაღაც მოვიფიქროთ რომ გამოვიდეთ ამ უმძიმესი მდგომარეობიდან. აი გარი შეთანხმება. იქნებ ეს იყოს მერე შეთანხმების ბაზა. მოუკნები ამანდა ამან თქვა ესა და ეს ჩანაწერი არსებობს და გაყვირის არ უთქვავს, არ უთქვავს. არა, კარგი, დაუსაჯდა. აღარ გვაინტერესებს ეგ თემა, გავიგეთ რომ არის დავრდობილ მდგომარეობაში ადამიანი. არა, არის აქ განხილვა. გარეჯის გადაცემაზე. გარეჯის გადაცემაზე. არ გვიყვანდა ბატონ ბადრი ეს. არ ვლაპარაკო ბარამიაზე, არ ვლაპარაკო გარეჯის სიმაღლეების გადაცემაზე გეუბნებით. მიშა გამოვიდა და თქვა, ვერ გადავესიო. ტყუილს ამბობ. ტყუილს ამბობს, მეთანხმები ტყუილს. იმიტომ რომ როგორ ყოველთვის ტყუილს კი, როგორც ყოველთვის ტყუილს გეთანხმებით, მაგრამ ვენ ამბობ ტყუილს. მეკი არა. არიწოდა მაგას, როგორ არიწოდა თქვა? მაშინ დაამთავრებდა მაგას. ეგრე კი არ არის იმის გადაცემა. იქ სად გადის ჯერ კიდევ იმის, რა ქვია, იმან რომ გადასცა ორჯონიკიძემ როდის გაავლო ხაზი იქ საზღვრეს. მე ორჯონიკიძის ჩამომავალია სააკაშვილი, თქვენ რა გონია? ხო, თქვენ ორჯონიკიძის სულიერი შვილია. ორჯონიკიძის სულიერი შვილია სააკაშვილი. თქვენ რასაც ლაპარაკობთ, ეგ საქმე მოყარებული. მე სწორედ ამიტომ მოვიგებთ. ბატონ ბადრი, რაღაც უნდა. ბატონო ბადრი, ხა არ შეიძლება რა გეხვეწებით. როდესაც მე როგორც წამყვანი ვერთვები, მეცით პატივი თუ შეიძლება რა. უბრალოდ მინდა რომ ბატონ გრიგოლ არ ჩართათ, ძალიან გთხოვთ, ჩანაწერს ჩართავ და მაშინ დაგვეთ. არ გჯერაოდა. ვინ თქვა ეს? ხა ბატონი ბადრი გავადა თვითონ გაარკვევს. არ არის ჩემი გადაცემის თემა ხა. ვინ მოისმინეთ? ძილფასო მაყურებლებო, თქვენ ხო მოისმინეთ დღეს გვარამიას გამოსვლა? რას გავდა ეს? ეს არის ნორმალური ადამიანის გამოსვლა? ბატონო, ჩვენ გადაცემა გვაქვს. არის თუ არა ეს სააკაშვილის პირადი უფლებების დარღვევა? არც ნიკა გვარამიაზე, არც ვინმე კონკრეტულ პერსონაზე. გადაცემა გვაქვს ჩვენ შეთანხმების თემაზე. როგორ უყურებთ თქვენ? ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და თქვენ მიბზანდით და ბოკალიც მიუჭახუნეთ. კი, მიუჭახუნე, ვადგეგძელე. მიუჭახუნე ქალბატონი პრეზიდენტი და ეს სამკერდანიშანიც საჩქროთ მივიღე. ხო და ის ნიშნავს, იქ ხო პროცესია ეგ დროში რომ მიხედით. რომ იბძანდეთ. ეს დროშა საეკლესიოა. საეკლესიოა ეს დროშა, საეკლესიო. კი ბატონო, არა, კარგად არის ეს. მეს ილია მეორე მითხრა, რომ ეკლესიიდან წაიღო სააკაშვილმა ვა ეს დროშა. რა მნიშვნელობა აქვს? ხო მოგწონს ყველა. არა, ოსიო. ჩვენ ფერმანი არიარებულია ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი მოძრაობის დროს ეს დროშა ნარი ყალაზე იყო. და ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, ასია თქო, კარგი მაგას ვამბობ. ბატონ ბატონო, გისმენთ? არ არის სააკაშვილი მოგონდა. მე არ მითქვა სააკაშვილის მოგონილია, სააკაშვილმა და ხო გასაგებია ეს, ხო ვიცით არა, ისტორია უახლესი და ყველამ ერთად გავიარეთ ეს. რა დროშა და როში სამკერდე ნიშანი რომ ეგეც გაღიზიანებთ? არა, არა. აბა რა გინდა ვერ გავიგე? არ მაღიზიანებს პრეზიდენტის ოფისში ყოველ და ბაჩუკეს ხაზი რო გაუსწრებს. ბაჩუკეს სამკერდე ნიშანი თქვენ კიდე გამოდიხართ წყობიდან სააკაშვილის დროშა არისო. რა ვიცი რა, ერთი გოგონა რო გამოდის სააკაშვილმა სიცოცხლე მოგწაო. თქვენც მასე ფიქრობთ რომ სიცოცხლეც სააკაშვილმა მოგწაო? ბატონო, მე საზოგადოების წარმომადგენლების სპეციალურად მოვიყვანე ამ განსხვავებული ასე ვთქვა თავისი აზრები, ჟურნალისტი ბატონი ბადრი, ადვოკატი გრიგოლ გაგნიძე და პოლიტიკური ნაწილი და მაინც ბატონო სოსო შატბერაშვილთან მექნება ეს შეკითხვა. მექნება რომ აი ქალბატონ სალომესთან რომ იბზანდით, როგორც მემარცხენე ალიანსის თავმჯდომარე, მარე რაზე იყო იქ საუბარი? პოლიტიკურ ნაწილზე რომ მიხვედით, ესე იგი ეთანხმებით ხომ ამ პროცესის დაწყებას? რა როგორ უნდა წარიმართოს ეს პროცესი? რაღაცა თუ ვიღაცა არ დათმო, შეთანხმება ხო იცით როგორი თემა? ეს არ ხდება. მიგაჩნიათ რომ პერსპექტივა აქვს ამას? ეხლა თქვენ თქვით რომ რახან მიბზანდით, ესე იგი ეთანხმებით, ეს არ არის? არა, პროცესის დაწყება თუ ვიღაც აი მაგალითად ძალიან ბევრმა თქვა პოლიტიკოსმა რომ არ მივიდა ზოგიერთი, იმიტომ რომ არარეალურად არ მივიდა. ნაცმოძრაობა არ არა, ნიკა მელია მივიდა მერე შეხვედრაზე. კი, მელია შეხვდა ნიკა მელია. არა, მელია
იმ დღეს არ ბრძანებული. Არა, ალბათ როგორც დაიბარეს ხო ეს არის. Არა, დაიბარა ნაციონალური მოძრაობა და არ მივიდა. А, იმ დღეს რაღაც ნაწილი კი ბატონო არის. აი, რანაირად უნდა მისულიყო ნაც მოძრაობა და სალომე ზურაბიშვილისთვის თვალებში როგორ უნდა შეეხედა? როგორ აღვირახსნილი? აღვირახსნილი ლანძღვა გინება. ამ დროს ქალბატონის სალომე არის მიშა სააკაშვილის ჩამოყვანილი საფრანგეთიდან. ელჩად დანიშნა. ელჩად დანიშნა საფრანგეთის პრეზიდენტმა, შევიდა სააკაშვილი და თხოვა რომ ელჩად კი არაო, მე მინდა საგარეო საქმეთა მინისტრატო და მერე სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა ქაჯები კი არ მიდიან, ქაჯები მოდიან. პირიქით. პირიქით. ქაჯები კი არ მოდიან, ქაჯები მიდიან. ქაჯები მიდიან, ხო და მთელი იპოდრომი გაივსო სალომეს სიტყვების შემდეგ და პირველი რყევა აი ნაციონალურ მოძრაობამ ეხლა ახლა რა პროცესია? ეხლა რა პროცესია? სალომე ზურაბიშვილი თვითონ რო ლაპარაკობდა, მე შევატყე რომ სკეპტიკური იყო. და აბა რატო იბარებს ამ ხალხს მაშინ? რატო დადის შეხვედრები? არა, არავინ არ დაუბარებია სალომე ზურაბიშვილს. სალომე ზურაბიშვილს ეს შეხვედრები ინტენსიური ხასიათით არის. ხალბატონმა სალომემ კი არავინ დაიბარა. ყველა მიიწვია საახალწლო ნაძვის ხეზე. არა, ნაძვის ხის შემდეგაც სამოქალაქო სექტორს ხდება აგერ გუშინ წინ შეხვდა. ყველა საკითხავდ რო ხდება ისინი. არა, მე მაინტერესებს ხალი ამბობს რომ მინდა ამ პროცესის დაწყება, ხო? მაგრამ რამდენად გამოვა ეს არ ვიციო. თქვენი აზრი მაინტერესებს. ხო, ჩემ აზრს გეუბნებით. იმ დღეს არავინ არ დაუბარებია, ყველას თხოვა მოსაწვევები გააკეთა. ხო, ხო, აბა დაბარება ეს გენერალურ პროკურატურაში გიფარებენ ადამიანს. ვისაც სურვილი ჰქონდა, ვისაც სურვილი ჰქონდა მივიდა, ვისაც სურვილი ჰქონდა არ მივიდა. და მან განაცხადა, მოდი სიტყვა შერიგება ამოვიღოთ ლექსიკონიდან, რადგანაც თვითონვე ძალიან კარგად იცის, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან შერიგება ეს ადვილი არ არის, მაგალითად სულხან-ბურაში. აქ ოცნებასთან არის ადვილი, რომ იცოდეთ. დიახ, დავასრულე. მეკითხებიან თუ თქვენ გეკითხებით? კარგი, შემდეგ თქვენ ასე შეგეკითხებით ბატონ ბადრი, დაასრულეთ. აი ხა, წინაღამ ამომივარდა რასაც ვამბობ. ხო, კარგით, გაიხსენებთ ახლა ის, რა არ არის სხვა. დავახსენებ, რა თქმა უნდა. ხო, სიტყვა შერიგება ამოვიღეთ, თუ იმიტომ რომ ახლა სულხან მოლაშვილის мама როგორ უნდა შეურიგდეს იმ ადამიანს, ვინც სულხან მოლაშვილს ზედ დააწვა სიგარეტები და სულხან მოლაშვილს საავადმყოფოში, ინფექციურ საავადმყოფოში ჩემი მეუღლე მკურნალობდა, როცა უმძიმესი მდგომარეობა კონდა და ვიცი მაგ ოჯახის სიტუაცია, რა სიტუაციაში ჩააგდო მთელი ოჯახი, პატარა ბავშვები, როგორ უნდა შეურიგდეს სოსორობაკიძე, იამეტრეველი, როგორ უნდა შეურიგდეს, ნუ აღარ ჩამოვთვლი. ჟვანიას ოჯახი როგორ უნდა შეურიგდეს, პატარკაციშვილის ოჯახი როგორ უნდა შეურიგდეს და ეს სია შემილია გავაგრძელო უამრავი. ასეთი რამ თქვა სალომე ზურაბიშვილმა. მოდით ეროვნულ თანხმობაზე შევთანხმდეთ. Ну, ეროვნული თანხმობა სულ სხვა რამე, ეს სულაც არნიშნავს, რომ კარი გაუღონ სააკაშვილს და გარეთ გამოუშვან. ზოგმა ესე გაიგო და სხვათა შორის ბევრი ჩემი პარტიის წევრი და ჩემი თანამოაზრე გამინაცხენდა, რომ როგორ თანხმდები მაგ პროცესს, რომ ჩვენ უნდა შეურიგდეთ სააკაშვილის გარეთ გამოსვლასო და მე ახლა განმარტების სახით მინდა წელიწადი გადის და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ სააკაშვილი და ნებისმიერი პატიმარი, ვინც კი ციხეში ზის, ნებისმიერი, ვისაც მიიჯილი აქვს, მან უნდა მოიხადოს საჯელი. შერიგება და ეროვნული თანხმობა სულაც არნიშნავს ციხის კარის გაღებას და ყველას გარეთ გამოშვებას. მე აი მასობრივი შეწყალები 2012-ში რატო გააღედა შკრინიკოვები და ჩახალიანცები და ვიღაც ხუღია, მე ვიყავ მაშინ გამაზე მე გიპასუხებ. კი ბატონო, დაასრულებინე თავი. ხო, 2012. Ну ეხლა მე გიპასუხებ. აბა, თო ამისთან მე გიპასუხებ. ჟიან, უპასუხებ. კი, ვიცი მესმის, მე მახლა მე ყველაფერი. ვიცი ეხლა. არა, ჯერ გონება არ დამკარგია რა. ვიცი ეხლა მე რომ ჯამთელობის პრობლემა გაქვს, გულის პრობლემა გაქვს და ვისაც არ მინდა თქვენ არ მინდა თქვენ ჩემ ჯანმრთელობაზე თქვენ რატო ზრუნავთ? თქვენ საკუთარ მე ყველა ჟამთი მე პოლიტიკოსი ვარ. თქვენ რა პოლიტიკოსი ხარ? თქვენ თავი თუ პოლიტიკოსი გონიათ, მაშინ ჩემ ჯანმრთელობა რა იცით თქვენ რამთი? ხო, კარგი, ბატონ ბატონ. რა იცით? არა, რა მნიშვნელობა ამას უხებს? კარგი, გადავიდეთ ან. ხელი მივიდე გულზე და იმიტომ რა, რა მივიდე ხელი? გულის პრობლემები აქვსო და ცოტა მოვიდიო. ვის? ვის? ბატონო, ისე რაღაცა ძალიან წერე ხალხი რა აკონტროლებს თქვენი ჩემი პრობლემა. აბა, ეხლა მე სრული
Da politikuri chartuloba bevri subyektis, tutsa araperi shedegi, rogor uqurebt am protsess. Მე აი ხა ველოდები რამდენიმე დღეა ქალტოის ალომის განცხადება შერიგების პროცესის კი არ არის დაიბარო ვიღაცა და აი ჭიქა მიუჭახუნო და ახლა პროცესია ხო აი მაგალითად მთელი ამბავია ატეხილი სახელმწიფო ინსპექტორის გაუ აი ერთი სად არის ამ დროს ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი მაინტერესებს აი სად არის აი დღეს რო გადაიყვანეს მესამე პრეზიდენტი და ბევრი დარღვევა იყო სად არის ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი ამ დროს მე მინდა ვიცოდე რომ ამის შემდეგ მე დავიჯერე მისი გულწრფელობა რომ მას ნამდვილად უნდა ეს პროცესი წავიდეს პოზიტიურად ეს ერთი და მეორე საკითხი კიდე მე მგონია რომ პრეზიდენტს როგორც ამ ქვეყნის მთავარ სარდალს რომელიც უმაღლეს თანამდებობის პირს როდესაც მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებას იღებს მინიმუმ ბოდიში შეხდე მამუკა ჩხიკვაძე საერთოდ არ მოუკითხიათ გადაცებული. გასაგები. კარგი, მინიმუმ და ის თამი და იყიო. მინიმუმ. კარგი, ბატონ ბატონი, გასალოდანის. პოლიტიკურ სპექტრთან შეხვედრებს იწყებს მინიმუმ რამდენიმე პუნქტი მაინც უნდა დაახვედროს მაგიდაზე. ის როგორ ფიქრობს ამ პროცესის გნებავთ დაწყებას, გნებავთ დასაწყისი როგორ შეიძლება იყოს, ანუ რაზე უნდა შედა თუ შეიძლება დავასრულო. და მე მგონია, რომ ეროვნული შერიგების თემა კი არ უნდა იყოს ციხიდან ვინ უნდა გამოსდეს, შემდეგ პროცესი მოიტანს ამას. ეროვნული შერიგების თემა უნდა იყოს, უნდა შევთანხმდეთ მთავარზე და ფუნდამენტურზე, რაზეც დგას სახელმწიფო. როგორი სახელმწიფო გვინდა რომ ქონდეს? პირველი, როგორი სისტემა უნდა იყოს? მაგალითად სასამართლო, საარჩევნო, ის, აი ანუ ბევრი მტკივნეული საკითხია, რომელიც ავტომატურ რეჟიმში გულისხმობს მერე მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმებას და მერე ამას თან დაერთვება უკვე ძალიან სერიოზულ და მნიშვნელოვან ეს სამართლებრივი პრეზიდენტის თემა ის კი არ არის, რა ქვია, მარტივი თემა არ არის ნამდვილად. ოღონდ ეს უნდა იყოს პროცესის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც მე სამწუხაროდ ვერ ხედავ და მე მრჩება განცდა, რომ ეს ერთი ან ვერაცნობიერებს ქალბატონი სალომე რა დაიწყო, ან მეორე ეს არის დროის გაყვანის მცდელობა. გარდა არაფერი არ გამოვა. თუმცა ქალბატონ სალომეს ფაქტორის გარდა არსებობს ძალიან ობიექტური მოცემულობა, განაწყენებული, გაბრაზებული ადამიანები, რომლებიც სააკაშვილის მართველობის დროს სისტემური დანაშაულებით ის ხვეპლი გახდნენ. თუ დიახ, ოღონდ ეს როგორც თქვენც იურისტმა და მეც რიგით მოქალაქემ და ჟურნალისტმა ვიცი რომ უნდა იყოს სამართლებრივად გამტკიცებული და გამყარებული. როგორ დაიწყება ეს პროცესი, ბატონ გრიგოლ, და რამდენად არის შესაძლებელი რომ შეთანხმების პროცესში აი ეს სამართლებრივი თემების დარეგულირებაც მოხდეს? ეხლა ფაქტურად ეხლა ის დავები, რა თქმა უნდა, სამართლებრივი დავები რაც აქვს მოქალაქეებს საკუთრებით, ეს ეხლა ჯობია რომ უფრო დაჩქარდეს ეს პროცესი, ეხლა იმიტომ რომ ბევრი არის ესეთი მოქალაქეები, ვინც მაგალითად დღეს კიდე სამართალი ვერ იპოვა საკავშირის დაზარალებულ მოქალაქეებზე ვიძახი და ეხლა ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით ჩვენ აქ წინას გამოსვლებში თქვით აქ რომ
Сегио, ну, эти идея самочери, ро, сегио, ту саковелтао чартулба гуинда самокалако. А армато секторис ара ара политикосебис, арамед цели сазугадоебис, маши референдуми уна чатарис самсагитан дакавширебит. Ту ара да, машин эсеги квалифери имис гарда, рац президенти, висац президенти худеба ауцеда туна шехтес дазаралебулебс. Тунда сим дазаралебулебс, винц ибжита самарталис пикропс, ро ман самартали самартас вер миахтия. Эс категорияц уна шехтес. Ну пикоп тхомар дауша шецтома, калбатома саломи, роцац ям процессис тавидан веро ми адамянебс шумкудар дедебс, мамебс шехведро да ам дазаралебул адамянебс. Ара, эс. Хачу батома сосоробас. Ара, эс шецтома арарис эс. Ара, эс. Эс шецтома арарис эхла ყველას ერთად ვერ შეხვდება, რა თქმა უნდა და აი თუ მიიწევს, რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა პრესასიამო იქნება და იქ პოზიცია დაფიქსირდება, ისა. დაფიქსირდება. პოზიცია დაფიქსირდება იქ და ეს საზოგადოებას გამოთქვას თავის აზრს იქიდან რო გამბოლენ, ხო? მე ან მაგალითად შერიგდნენ, არ შერიგდნენ, როგორ აფასებენ პრეზიდენტის პოზიციას, ან საკიდან დაკავშირებით, ანუ ვინც უშუალოდ ტკივილი განიცადა და მნიშვნელოვანია იმ ადამიანების აზრის მოსმენა, იმიტომ რომ ზოგი შეიძლება პატიობს იმ რეჟიმს, ზოგი შეიძლება არ პატიობს. ეს კატეგორიებიც არის და რა ვიცი, ვფიქრობ ეს მნიშვნელოვანი პროცესია, რაც სამეზობლობის შემდგომ დაიწყო და ეხლა ის ესე ეს კაბადონი არის პირველად არის დიპლომატი და ეს დიპლომატიური აქტი გადადგა, ვფიქრობ ეს ყველაფერი პროცესი, ვინაიდან მან განაცხადა რომ არ შეიწყალებდა. Амис შემდეგ მან ეს ამ დიპლომატიურ ხერხს მიმართა რომ მაქსიმალურად საზოგადოების წარმომადგენლებთან ჰქონდეს კონსულტაცია. აჰა. ვნახოთ, აი ძალიან მნიშვნელოვანია, ფიქრობ ზუსტად უშუალოდ. ვინც დაზარალ და იმ ადამიანების პოზიცია რა იქნება პრეზიდენტთან შეხვედრის დროს და შემდეგ. ეს დაველოდოთ მოვლენების განვითარება სამსაკითხთან დაკავშირებით. სამართლებრივად თქვენ პრეზიდენტის ხანდათ ვერ ჩაერთო. ვისარგებლებთ თქვენ? ვისარგებლებთ თქვენი ეთერით? მე ამ ხალხს ძალიან კარგად ვიცნობ, იგივე სულხან მოლაშვილის ოჯახს და ამ ადამიანებს ყველაზე კარგად იციან ის ტკივილის მასშტაბიც. და ანუ არ ჭირდება ხოლმე ჩვენი შეხსენებები რაღაც რაღაცეებს და საერთოდ მე ძალიან მაბრაზებს ხოლმე მაშინ ანუ მათი იმ რეჟიმის ნაწამები და ამ რეჟიმს რო ანუ აი ესეთი დაყოფები მაგიჟებს. იცით რითი თქმა მინდა რომ იმ ხალხმა ჩვენზე კარგად იცის მიტევების ფასი. ჩვენზე კარგად და ჩვენ იმიტომ რომ ჩვენზე მეტი გამოიარეს და ზუსტად ვიცი უნდა მოусმინო. არა, ეგ ხო საკითხია, მაგრამ მე ცით რისი თქმა მინდა რომ მე ზუსტად ვიცი რომ მაგალითად კობა დავითაშვილის ოჯახმა შვილებმა იგივე იგივე ფათიას გაზრდილმა შვილებმა სულხანის მეუღლეზე ვიძახი როგორ შეიძლება სხვანაირად იყოს მე ვიცი ვიცნობ ამ ხალხს და ვიცი რომ ეს ადამიანები მესმის ძალიან კარგად ანუ მე იმის გქონდა რომ ეს ადამიანები თვითონ შეიძლება ჩვენზე უფრო მიმტევებლები იყვნენ ამ პროცესში იმიტომ რომ ზუსტად იციან ეს რა ტკივილია და არავის არ უნდა კიდე გახსნილი იარებით სიარული მაშინ ჩვენ როდესაც ამ თემებზე ესე მიდის ხოლმე ლაპარაკი სხვათა შორის ჩვენ უფრო მეტკივილს ვაყენებთ ამ ადამიანებს რომ შეეკითხეს არ შეეკითხეს არავინ არ აღუდგება წინ პროცესს რომელიც საჭირო არის ყველასთვის ამ ქვეყანაში რომ შემდეგი სხვერპლი არ იყოს სხვა და ჩვენ ამ ადამიანებმა ეს იციან ჩვენზე უკეთესად, იმიტომ რომ ჩვენზე ანუ გამოცადეს ეს და იციან ეს რამხელა უბედურება. ამიტომ ძალიან ვთქვით, როდესაც ამას ყველას ხო მიმართავ, როდესაც დაიწყებენ ხოლმე იმ აპატიონ, არაპატიონ, ყველამ ძალიან კარგად იცის ჩვენზე უკეთესად იციან რა ნაბიჯები უნდა გადადგან სამომავლო საქართველოსთვის ამ ადამიანებმა და თუ შეიძლება დაუტოვეთ ამ არჩევანის უფლება ამ ადამიანებს. შეიძლება მე გავწერო ესა დავაგრძელო ქალბატონის საუბარ. ესე იმ დროს მიხეილ სააკაშვილის დროინდელ ვინ ყველა მეტნაკლებად დაისაჯა. ყველამ გამოიარა ციხე აბსოლუტურად. მიშას გარდა ყველამ გაიარა. მიშა ციხეშია, კარგი, რა ზის? ყველა მიშა ჟერია, აგოს პასუხი. ნუ მე ზის მოიცადე რა, დამასალე. გული არ ამტკივაო, ჯამთელი ვარო და მაშინ გაგი პასუხი. ხო, გაგდადე პასუხი წესიერად, ეხლა ნუ ზედმეტი მოგდი, გადადიხარ. უკვე ზედმეტი მოგდი. ეხლა რაღაც წინა თვითონ აქ შემომიტიო და მაგარი ბიჭი გამოხდე. შენ ვერ ხარ ჩემზე მაგარი. და ვერ იქნები. აუ, სადღაა? გეთ დაეთ
ყველაფერი აი რაც იყო ცუდი ნეგატიური და იყო ბევრი ჩვენ ქვეყანაში და არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში იქნება აი ჩავაბარო წარსულს და როდესაც ახალი წელი დაიწყება იქნება ყველამ გავიაზრო ჩვენ თავში რომ ახლიდან უნდა დავიწყოთ მარტო საკუთარ თავზე ზრუნვა კი არა და საკუთარ ოჯახზე ოჯახი ჩვენი დიდი ოჯახი არის ქვეყანა და ასე ერთმანეთის წამოძახებით ის 9 წელი ეს 9 წელი ის ესე და ასე არ გამოვა არ გამოვა ჩვენ ყველამ ვიცით რომ ცხოვრობთ ქვეყანაში სადაც პრობლემები თუ იქნება იქნება ყველას პრობლემა. ამიტომ მე იმედი მინდა დავიტოვო რომ ახალი წლიდან ჩვენ ცოტა სხვანაირად დავიწყებთ გააზრებას როგორ მივხედოთ ქვეყანას. ეხლა რა შეიძლება როგორი იყო 20 წელი 2021 წელი ურთულესი ბუნებრივია ახლაც არის არც ვიცი ვერ აი ეს კოვიდით დაზარალებული ადამიანების სტატისტიკას აღარ უყურებ ხოლმე იმიტომ რომ აი სულ ისა მაქვს აი განცდა სულ ფორიაქის განცდა მაქვს რომ აი კიდევ რამდენით ნაკლებით გავიღვიძეთ და კიდევ რამდენით ნაკლებით და ხო ანუ ისეთი ამბავი ხა ხანდახან არ არის
დავანებე თავი ამაზე ფიქს, ნუ ძალიან ძიმე ამბავი გქოს, ყოველას ერთად გვაქვს იმის ვალდებულება, რომ ყველა ერთად უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობით. ეხლა როგორ უნდა გამოვიდეთ, ხო, სულ ლაპარაკობთ, საფრთხეები გამოგდის. უნდა გამოვიდეთ იმით, რომ თითოეულმა ადამიანმა საკუთარ თავში იპოვოს რესურსი, მაგალითად 2022 წლის 1 იანვრიდან, რას გააკეთებს ყოველდღე, თუნდაც ძალიან მინიმალურ სამქვეყნისთვის. Და თუ ჩვენ თავარ პირობად გვექნება ის, რომ აუცილებლად ადამიანები, აი რაღაცა როგორ გითხრათ, ნეგატიური ბაზისი თუ ექნება რაღაც ახლის დასაწყის, მე მგონია რომ ვერ წავალთ წინ. ამიტომ თქვენ ახსენეთ, ინფლაცია ორნიშნა, უმძიმესი მდგომარეობა, ხალხი გარბის, ყო აი ჩემს ირგვლი იმდენი ადამიანი გავიდა საქართველოსდან და ეს გრძელდება და იმდენად როგორ გითხრათ, კიდევ უფრო სახიფათო მოცემულობის წინაშე ვდგავარ, ბუნებრივია მშვიდად არც ვიცი როგორ უნდა ვიყოთ, ხო, როგორ შეიძლება ვიყოთ, მე რადგან არ ვარ ცუდად დღეს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქვეყანაში ბევრი პრობლემა არ არის. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ დავიწყოთ პირველ რიგში საკუთარი ფუნქციის გააზრებით საკუთარი ქვეყნის მიმართ. ვისაც რა შეგვიძლია იმის კეთებით და იცით რა შეგვიძლია პირველი? ჩვენ თუ ჩვენ სამოქალაქო ვალდებულება შევასრულებთ. როცა რაღაცა არ მოგწოს, პროტესტით დასაშვებია, როცა რაღაცა მოგწოს, ტაშიც მისაღებია, როცა რაღაც გასაკეთებელია და შენი გასაკეთებია, მელია ინიციატივაც ასაღებია. და ზოგადად იმის ძახილს, რომ აი შენ ეს დააშავე სადღაც 20 წლის წინ და ზოგადად წარსულში ყურებას მე მირჩევნია, რომ იქნებ გავიხედოთ წინ. გავიხედოთ წინ იმ მოტივით, რომ აი ეს ქვეყანა ამ მდგომარეობიდან უნდა გამოვიყვანოთ და ეს ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ რატომღაც ამ ბოლო ხანებში მივეჩვიეთ, რომ არ შეგვიძლია. როგორ არ შეგვიძლია? იცით რამდენი რამე შეგვიძლია? ძალიან ბევრი რამე შეგვიძლია. ოღონდ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ქვეყნის ბატონ პატრონები ვართ ჩვენ. კერძო მოვციცქნოთ, წავართვა, წავიღოთ. დღეს მე რო ვარ, რაღაც შესაძლებლობა რომ მაქვს, მოდი სახში წავიღებ და მე რა სახელმწიფოა? არა, ეგრე არა, არ გამოვა ეგრე. ეგრე არ გამო. კარგით, ბატონ გრიგოლ, თქვენი აზრი გასული წლის მთავარი პოლიტიკური მოვლენები რა მიღწევები იყო? ასევე ესეც მინდა რომ თქვათ, როგორც იურისტმა რა დასკვნები გამოიტანეთ? ახლა ცოტა ახლა ისტორიულ რაკურსს გავაკეთებ. მოკლედ ოღონდ, ხო? ანიმე ისე საფუძვლად ისაუბრა ფაქტურად ეტყობოდა რომ გულით ლაპარაკობდა. ეს ხაბთან ყოველს გულით ლაპარაკობს, მაგრამ ამჟამად განსაკუთრებით. ესე იგი საქართველოს 2000 წლიანი ისტორია და ისტორია ხშირად უნდა შევხედოთ, თუნდაც უახლოეს, თუნდაც ძველ ისტორიოს, რა ბრძოლები და ანუ რა გენეტიკა გვაქვს ქართველებს, ანუ ძლიერი გენეტიკა გვაქვს, ამის თქმა მინდა და ზუსტადაც იმიტომაც აი ამ მსოფლიო ისტორიის კარცეცხლში მოვდივართ და თუნდაც დღევანდელ გლობალურ პოლიტიკასაც რაღაცნაირად ტკივნეულად თუ რაღაცა პროცესებით ვერწყმით და ვიბძვით და ასე ვთქვათ, ბრძოლობთ და ვითარდებით. და ჩემი აზრით ახლა ეს გასული წელი და მომავალი წელის შეჯამება ახლა რა თქმა უნდა ახლა შეზომები არის და ფიქრობ უფრო უკეთესობისკენ უნდა ვისწრაფოთ. ეს როგორც ორჯერ ორი ოთხია და ახლა ზუსტად აი რაღაცა პროცესების შეხსენება, ხო, აი ოპოზიციების და ხელისუფლების ოპოზიციის ხედა რომ აი შენ ესეთი იყავი, შენ ესეთი იყავი, შენ ესეთი იყავი, ეს ფიქრობ ახლა იცით რა არის, ეს ამ წამოძახებას აქვს ერთი დიდი პლუსი, კი მომაბეზრებელია, მაგრამ ერთი დიდი პლუსია რომ მომავალში ვინც მოვა, ხო, მან იცოდეს რომ არც მას შერჩება თუ რაღაცა დარღვევები იქნება, გამიგეთ? ანუ ეს თვითონ არ ამატო სამოქალაქო ვალდებულება, არამედ ქვეყნის ხელისუფლება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა პატარა გამახსენდა წეგან, ესე იგი 2012 წელს ეს ხელისუფლება რომ მოვიდა, მე მახსოვს ბაშდელი პოლიტიკური ლიდერების და მინისტრების განცხადებები, რომ ჩვენ აი ვინც საკავშირო რეჟიმის დროს დაისაჯა და იწვნია ის ტკივნეული, ასე ვთქვათ, ანუ ოჯახის წევრების დაღუპვა და ასე შემდეგ, ჩვენ მათ მარტინაში ვალში ვართ, მარტინათ ვალში ვართ და ზუსტადაც და ეხლა ზუსტადაც დიახლა ხელისუფლება მარტინაში დღემდე მე ვთვლი რომ ვალშია და ამიტომაც ხელისუფლების ერთ-ერთ მას შტომს კონსტიტუციურ ორგანო პრეზიდენტმა
უნდა შეხვდეს ამ ხალხს და იმ ხალხს, ვინც მართლა ტრაგედიები გადაიტანა. აჰა, გასაგებია კი. გეთახმებით მაგდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებებს ყველას, ბრავშო ბახაწეს, წარმატებები წისვლა გქონოდეს როგორც თქვენ ოჯახებს, ჩვენ ოჯახებს და სრულად საქართველოს. და ყველა ბატონ სოსო შეხვედრა ეროვნებისა და რელიგიის. თხოვნა მაქვს უბრალოდ. კარგით, კი. არა, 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 ვინაპარაკოს მე. დიახ, ახლა ესე არ გამოვა. არა, მე რასაც ხო იმის მე ატეხავ ყვირილს. არაფერს არ ატეხავ, რატო უნდა ატეხო? არ უპასუხოთ კონკრეტულად ბატონის სასწაულს. ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო მეგობრებო, ბოლო დღე ხვალ არის წლევანდელი წლის, ბოლოს წინა დღეა დღეს. აა რა თქმა უნდა, ამეთერით მე ვეღარ შეხვდებით მომავალ წლამდე, ამიტომ მინდა წინასწარ მოგილოცოთ ახალი წელი. მინდა 2022 წელს საბოლოოდ დავემშვიდობოთ კოვიდს. არა მარტო ჩვენი ქვეყანა, საერთოდ მთელი მსოფლიო დღეში 80-მდე გარდაცვლილის ინფორმაციას რო ვიღებ ყოველ დილით, მე როგორც ჩემი ოჯახის წევრების გარდაცვალებას აისე ვღებულობ. და მინდა 2022 წელს მოვიცილოთ ბანდიტური ტერორისტული ორგანიზაცია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ქვია, მოვიცილოთ, თქვენ არა ფიზიკურად, არამედ პოლიტიკურად მოვიცილოთ. და მე მინდა ბოლოს ჩემი გამოსვლა დავამთავრო ჯანსუღ ჩარკვიანის სიტყვებით, რომელიც განისვენებს თაცმინდაზე. და ეს ეხება აი ნაც ბანდას და მე მინდა კარგად გაიგონოს თაკო ჩარკვიანმაც აი ეს სიტყვები, მამამისის მიერ ნათქვამი. ხო, მარა ეხა თაკო არ არის აქ. შეგიძლიათ თხმელა მოსჭრათ ისე როგორც გენებოთ, მაგრამ მუხას რკოს ვერ მოსჭამთ. სულიანო მკვლელებო. ხო, ნუ არ ვიცი, კაპიტანი თაკო ჩარკვიანი არ არის ეთერში და თვითონ გამარტავს ალბათ ვინ ხოში ყურის ხმა. კი, მაგრამ რა ვიცი ახლა ეს ნაციონალურ მოძრაობას კარგი ბატონ ბადრი, ეს არის ბატონი სოსოს სიტყვა წინასაახალწლო. არამიშნებს რა, თქვენი შემაჯამებელი, კი, თქვენი სიტყვა, თქვენი შემაჯამებელი სიტყვა ის არის, რომ 21 წელი კი 2012 წლიდან როდესაც ჩვენმა ნაციონალურმა ეს როგორც ის ბატონი შადერაშვილი ბრძანებს ნაც ბანდამ ჩვენ მშვიდობიანად ყოველგვარი სისხლის ღვრის და იმის გარეშე CSGO-ს გარეშე კი არა exit polis გამოცხადების შემდეგ მშვიდობიანად გადავეცით ხელისუფლება. გაყალბებული რა გაყალბებული უნდა დავამთავრო ეს და ხელახალ მე იცი რატომ მეკამათებით როგორ შემდეგ გადაცემაში 2022 წელს ხელისუფლება გადმოგეცი და კიდევ გაყალბებული იყო. გაყალბეს 2012 წელს დარჩენები და რატო შეეგუეთ რატო? რატო დათმეთ? ბატონ სოსო, დავა. კარგი, ბატონ ბადრი, თქვენ თვით თქვენი აზრი გთხოვთ. დისპუტი უკვე დასრულებულია, გადაცემა უნდა დავასრულო, ნახევარ წუთში გადავეცით ხელისუფლება. ამ ხნის მანძილზე საგარეო ვალი იყო 9 მილიარდიდან ჩვენ ბიუჯეტი იყო 700 მილიონი და ჩაობარეთ 11 მილიონი მილიარდი. 11-ჯერ გაზრდილი ბიუჯეტი და იმის შემდეგ გახდა საქართველოს ივანიშვილისთვის საინტერესო და ბიუჯეტის საგარეო ვალი ავიდა 35 მილიარდამდე. რას ელოდებით 2022-ში? 2022-ში არაფერს არ ველოდებით. არკს დაპირეთეთ. თავარია შვიდობა იქნეს და მოხდეს შეთანხმება სხვათა შორის. დიახ. შეთანხმება მოხდა შევარდნაძის დროს. შევარდნაძეს უფრო მეტი ბრალდებებს უყენებდნენ. შევარდნაძის დროს დაიხრიტნენ ის თვითფრინავის ბიჭები. შევარდნაძის დროს იყო რომ დაიჭირეს მთელი იმისი, რა ქვია, უნივერსიტეტების თუ ინსტიტუტების და აპატია ჩვენ მომთავრობა. შევარდნაძის აპატი დანაშაული ქონია და აპატია? აპატია. ბატონ სოსო, კარგი, ესები აიღეთ რაღაცა შევარდნაძის. ხო? მოგისხიდა. მოგისხიდა შევარდნაძის ხარ. მოგისხიდა. კარგი, კარგი. მოგისხიდა. მოგისხიდა შევარდნაძის. ყოველი ხარ. ბატონ ბადრი, ბატონო თუ შეიძლება, თუ შეიძლება კორუმპირებულებს, კორუმპირებულებს შენ გაიჭირე, ნია კორუმპირებული ხარბარაგა, თავს იკლავ რომ არ წავიდეს, ოცნება ის კარმუშკა არ დაგა. კარგი, ბატონო, ერთი ჩვენსები ამას დავასრულეთ გადაცემა. ესეთი არ ცხვენიათ მაყურებლის წინაშე ასე დავასრულოთ? ხო და ასე რო არ დავასრულოთ, რამდენიმე საათი
რამდენიმე საათია წავაძვე ეს წელი და მოვა ახალი წელი. Მე არ უყურებ ბატონო ბადრი, როგორ არ ველოდები, კარგ რაღაცებს ველოდები, რა თქმა უნდა და არა მხოლოდ ველოდები, ბევრი რაღაცის გაკეთებას ვაპირებ. Მე პირადად ისევე როგორც ალბათ თქვენც უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ვაგებულები ხართ. დავასრულებ. ამიტომ მე ველოდები, რა თქმა უნდა, იქნება ბევრი გამოწვევა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცნაირად მოვახერხებ, რაღაცნაირად მოვახერხებ, რომ დავასრულებ. ეხლა რა უსწრებული სიტუაცია, დავასრულებ რა ბატონო. ბატონო, I'm going to go to the house. დარწმუნებული რომ უკეთესი წელი იქნება. მოდით აბა ერთად იქნებ გამოგვივიდეს რომ გილოცავ ჯობა ახალწელს და არასოდეს არ დაკარგოთ იმედი, იმიტომ რომ იმედი და გამოსავალი არსებობს ყოველთვის. ჩვენ გვქონდა ურთულესი წელი, მაგრამ უკეთესი წელი გვექნება აუცილებლად. ყველაფერს აუკეთესოს გისურვებთ. რამდენიმე საათში მოვა ახალი წელი და აი ზუსტად ისეთი განცდებით და განწყობებით შევეგებოთ, როგორც აუცილებელია ხოლმე, როცა ახალს ვიწყებთ და ნაკლები ბოღმით და ნაკლები ვაძლევთ აუცილებლად. აღარ გინდა საკუთარი ბატონო ბადრი, როგორ უნდა გააკეთოს ბატონო ბადრი, გადაცემა დასრულდა. რატომ ვერ გაგვაქრე და ვერც მე ვერასდროს ვერ გავაკეთე. ბატონო ბადრი, არ უკასახოთ რა ბატონსოსო, დავასრულებთ გადაცემა. მა ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ სხვა ზომის ბატონ ბადრი, თუ არ გაჩერდები. ვცდილობენ ჩვენს გაქრობას, მაგრამ ვერ გაკეთებ. ბატონო ბადრი, გადაცემას ვასრულებ. უკუდავნი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. აში მესმერტი ხო? ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. შეიძლება ახალი წელი მივულოცო მაყურებელს? თქვენ კი მივულოცეთ, მაგრამ მე წამყვანი ვარ და იქნებ დამდოთ პატივი და მივულოცავ ხომ გადაცემის ბოლოს. ძალიან დიდი მადლობა. თქვენც არ მაკლებთ ბატონსოსო ობიექტურობისთვის, ორივე არ მაცდით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ჩვენს მაყურებელს. როგორადაც არ უნდა მოგწონდეთ ზოგიერთებს, ეს არის ჩვენი პოლიტიკური რეალობა. ეს გადაცემა არის იმისათვის, რომ ასახოს პოლიტიკური რეალობა. ჩვენ ვერ ვიქნებით სამხრივები. ჩვენ ვაჩვენებთ ზუსტად იმ პოლიტიკურ პროცესებს, ვაჩვენებთ იმ მიმდინარეობას, რა წლის განმავლობაში და ყოველ დღე ვითარდება ხოლმე ჩვენ სირკლებ. თქვენ კი გისურვებთ ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა, გისურვებთ წარმატებულ წელს, ბარაქას და რაც მთავარია, პოლიტიკურ სტაბილურობას ქვეყანაში. დროებით, ხვალამდე.